სალამებით, ცირფასოთ, ელემაყურებლებო. ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემი. დღეს გაგვიცენდა ბედნიერი დილა და ყველას გილოცავ, თითეულ ქართველს, თითეულ საქართველოს მოქალაქეს იმ დიდ წარმატებას, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ გუშინდელ შეხვედრაში. ეს არის მარტო ფეხბურთი, ეს არის უფრო მეტი, მეგობრებო, როდესაც შეუძლია რაღაც გარკვეულ სპორტის სახეობას მთელი ქვეყანა ჭკუიდან გადაიყვანოს სიხარულით, როდესაც მთელი საქართველო ქუჩაში გამოდის სიხარულით და გუში მთელი ღამე უძრავი მთელი ადამიანები უწყვეტი ჯაჭვით იყვნენ სხვადასხვა ქუჩებში, სიგნალები, ავტომობილები, ქალაქს არ დაუძინი, არამარტო თბილის რეგიონებშიც ისეთივე სიტუაცია იყო და მე მინდა მადლობა უთხრა ჩვენ ფეხბურთელებს, ჩვენ უძლეველ ნაკრებს, ჩვენს ლომკაცებს მართლაც, იმიტომ რომ გვაჩუქეს აი ესეთი დიდი ბედნიერება. აი მე გუში მქონდა გადაცემა და საუბრობდი რომ იმედი გვაქვს, იმედი გვაქვს, ეხა იმას ხარ ვიტყოდით რომ რაღაცა ძალიან გაგვიჭირდება და რაღაცა გაგვიჭირდა, კი, მაგრამ აი გუზე ხელი დავიდოთ და ვთქვათ, ვინი ფიქრებდით რომ აი ამ ტურნირის დაწყების წინ საქართველოს ნაკრები აი ამ ჯგუფიდან მოახერხებდა გასვლას. ამას მხოლოდ ოპტიმისტები, რომელი ოპტიმისტებიც უბრალოდ იმიტომ რომ ქართველები არიან ამბობდნენ, მაგრამ რეალურად ჩვენ მქონდა ძალიან რთული მისია. ეს კი არა, ზოგი იმას ოცნებობდა, ნეტა ერთი გოლი მაინც გავიტანოთ, ნეტა ერთხელ მაინც კარგად თამაში ვაჩვენოთ, ერთი ქულა მაინც ავიღოთ, მაგრამ მადა ჭამაში მოდის და ეხა ჩვენ გოლიც გავიტანეთ, ქულაც ავიღეთ, გამარჯვებაც მოიპოვეთ და მერვედ ფინალში შევხვდებით ესპანეთს 30-ში და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მატჩი, მაგრამ ჩვენი ბიჭები, რომც არ გასულიყვნენ, მაინც გამარჯვებულები იყვნენ, იმიტომ რომ ჩვენ მოხვდით პირველად იმ ფართო დიაპაზონზე, სადაც ეს არის ევროპის ჩემპიონატის ფინალური ეტაპი და მე დარწმუნებული ვარ, როდესაც ჩვენი ბიჭები ჩამოვლენ და იმედია უფრო გვიან ჩამოვლენ და მართლაც სასწაულები ხდება და ვინატროთ რომ 30-ის მოხდება მორიგი სასწაული და როცა ჩამოვლენ ჩვენი ბიჭები, მთელი საქართველო უნდა დახვდეთ მათ აეროპორტში, იმიტომ რომ მათ დაიმსახურეს ის, რაც დაიმსახურა თბილისის დინამომ 1991 წლის 13 მაისს, როდესაც მთელი საქართველო დახვდა ჩვენ გუნდს. ეს იყო მართლაც აი შთამბეჭდავი გამარჯვება. ჩვენ ყოველ წელს აღნიშნავთ 13 მაისს და ეხლა უკვე გვაქვს სხვა თარიღიც აღნიშნული იმისა, ჯერ როცა გავედით ფინალურ ეტაპზე, მე შემდგომ ესეთი წარმატება მოვიპოვე. მთელი მსოფლიო ლაპარაკობს საქართველოზე. დღეს საქართველო არის ბრენდი. იცით, აი ბრაზილიას როდესაც ახსენებენ, ყოველთვის ბრაზილია ასოცირდება ფეხბურთთან. და ასე არის საქართველოც. დღეს საქართველო ასოცირდება მაშინაც, მაგრამ ჩვენ დიდი ჩავარდნა გვქონდა, იხსენებდნენ მეს, ისწენებდნენ ჩვენ დიდ ფეხბურთელებს, შივაძეს, გაბელიას, მაგრამ დიდი ჩავარდნა გვქონდა და ეს დიდი ჩავარდნა როგორც აღმოჩნდა, აღმოიფხრა უკვე და დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ გველის ასევე დიდი წარმატებები. ამ სიხარულს ვერ მალავდა ჩვენი აფხაზი და ოსი ძმები, მე დამირეკეს იქიდან, ეხა ისინი პომპეზურად ესე სახალხოდ ვერ აღნიშნავდნენ მანქანების სირენებით, მაგრამ ყველანი გახარებულები არიან აფხაზეთში და სამაჩაბლოში. ჩვენი მეზობლები აღტაცებულები არიან, აი ერთ-ერთი ჟურნალისტი, რომელიც აი გუშინ თამაში მიყავდა, ჭკუიდან გადავიდა, მარტო რუსები კი არა, სომხები, აზერები, თურქები, ყველა ჩვენი მეზობელი გაოცებულია და გაოგნებულია, იმიტომ რომ კი ეხა ვიღაცა დაიწყებს უმოტივაციოც, იყო პორტუგალია, თავი არ მოუკლეთ, ესე არ არის ჩემო მეგობრებო. ყველა ქვეყანას აქვს თავისი პრესტიჟი და იქ თუ დააყენა არაძირითადი შემადგენლობა პორტუგალიამ, ის არაძირითადი ძირითადი არის, იმიტომ რომ ისინი თავგამოდებით იბრძოდნენ და ჩვენ ბეწვის ხიდზე გავიარეთ. თქვენ ნახეთ როგორი მომენტები ქონა პორტუგალიას, კაცმა არ იცოდა როგორ დამთავრდებოდა. ეს კი არა 2-0 რო იყო, მე მაშინაც მეშინოდა, ვიფიქრე აი რომ გატყდება ნავსი, ერთი რო გაგვიტანონ, მე შეიძლება შემოატრიალონ თამაში. ბოლომდე ითამაშეს ჩვენმა ბიჭებმა და ჩვენ ხედავთ ევროპის ჩემპიონატის საგზური ვერ მოიპოვა ხორვატიის ნაკრებმა, ჩეხეთის ნაკრებმა, ვერ მოიპოვა უკრაინამ, რომელმაც ასევე 4 ქულა იყო ჩვენზე ტიტულოვანმა ქვეყნებმა. ეს იყო აი დავითი და გოლიათის ალბათ შერკინება. მე-6 ადგილზეა რეიტინგში, FIFA-ს რეიტინგში პორტუგალია
64 არის რეიტინგში საქართველოს ნაკრები. ახლა თქვენ თვითონვე შეაფასოთ, რამხელა არის სხვაობა ჩვენ ორ ქვეყანას შორის. ეს იყო ძლევაი საკვირველი, მეგობრებო, იმიტომ რომ ამითი გაიხარა ყველამ, გაიხარა მთელმა ერმა. ჩვენ შეჩვეული ვართ უკვე აი ამ წარუმატებლობებს, აი ამ მარხს, აი მეზიზღება სიტყვა ღირსეული წაგება. მეზიზღება, იმიტომ რომ აი მე სხვათაშორის დიდი ხანია აი ამ ფეხბურთის სამყაროში ვარ, სხვათაშორის ადრე მეც მუშაობდი სპორტულ გამოცემაში გაზეთ 11-11-ში და აი ესე იგი ნაკრებს რომ მივყვებოდი და თბილისის დინამოს ყოველთვის მოვდიოდით იქიდან შემდგომ აი ესე ნირწამხდარი და აი ვიცი წყვის ჩამოშვებული, იმიტომ რომ სულ ვაგებდით, ვაგებდით და აი თმებიც როა გაჭაღარავებული, იმას ვამბობ ხოლმე რომ აი ამ ფეხბურთმა გამიჭაღარა, იმიტომ რომ ჩვენ გქონდა ან ღირსეული წაგებები, ან კიდევ გამონათებები იყო რამდენიმე მატჩი, აი უელსთან გამარჯვება, იგივე ბულგარეთთან გამარჯვება და იტალიასთან ფრე და ესეც ისეთი მატჩები იყო უკვე რომ გადაწყვეტილი იყო ბედი, აღარანაირი შანსი აღარ ჰქონდა ნაკრებს და ამ დროს იყო რაღაც გამონათებები. ჩვენ გვყავდა არანაკლები თაობა, ვიდრე აი ახლა არის. ისეთი ფეხბურთელები ყავდა ნაკრებში, რომლებიც მართლა ვარშავებს წვიდნენ, მაგრამ ვერ მოიპოვეს წარმატება. და ამ ბიჭებმა შეძლეს ეს და მე თითეულ მათგანს მინდა მადლობა უთხრა. თქვენ გენაცვალეთ, ბიჭებო, თქვენ და ყოფილი ხართ მართლა არ ვიცი მე ჩვენი საჩუქარი, ჩვენი იმედი, იმიტომ რომ აი თითეულმა ჩადო. აი ისეთი ისეთი იყო შეფასებები, რომ აღტაცებულია, ისე ბძოლობდნენო, ისე თამაშობდნენო, თითქოს ეს იყო ბოლო თამაში მათთვის და თითქოს ბოლო შერკინება და სიცოცხლის რაღაცა სასწორზე იდგა მათი სიცოცხლე, აი ისე თამაშობდნენო, აი ესეთი ეპიტეტებით არის შემკული. და კონკიას შეადარეს ჩვენი გუნდი რაღაცა და აი მე ვფიქრობ რომ მართლა გასწაული იყო ეს ყველაფერი და მართლა ფინალურ ეტაპზე არ მომხდარა ესე რომ აი ესეთი შთამბეჭდავად ეთამაშა ნაკრებს დებიუტანტს, ესეთი წარმატება მიაღწევს, ესეთი რამე არავის არ ახსოვს. ეს იყო მართლა შთამბეჭდავი. ეხლა ჩვენ უშანსოდ არც ესპანელებთანა ვართ, გვაქვს შანსი. ჩვენ ერთხელ ესპანეთის ნაკრები დავამარცხეთ კიდევაც, გახსოვთ ალბათ ამხანაგურ შეხვედრაში 1-0 და ბურთი მრგვალიაო რო არის ნახსენები, რატომ შეიძლება გასწაული კიდევ მოხდეს? არავინ არელოდა არც საბერძნეთისგან, არც პორტუგალიისგან ევროპის ჩემპიონატზე, როდესაც ჩემპიონები გახდნენ, მაგრამ ეს შეძლეს მათ. დანიის ნაკრებისგან არავინ არელოდა ევროპის ჩემპიონობას, მაგრამ მათ ეს გააკეთეს. ამიტომ შეუძლებელი არც ახლა არაფერი. ჩვენ ბიჭებზე აუქს ვერავინ ვერ იტყვის და ისინი უკვე გმირები არიან, მაგრამ თუკი პორტუგალია დავამარცხეთ, რატომაც არა. რატომ არ შეიძლება ესპანეთი დავამარცხოთ? ყველაფერია შესაძლებელი, თუ ჩვენსკენ იქნება რა თქმა უნდა ფორტუნა და რატომაც არა, როდესაც სოფლიოში ყველაზე საუკეთესო მეკარე, ევროპის ჩემპიონატზე ყველაზე მეტი სეევი, ყველაზე საუკეთესო მეკარე მამარდაშვილია, ყველაზე საუკეთესო ბომბარდირი მიქაუტაძეა, ყველაზე მეტი დრიბლინგი გაკეთებული აქვს ხვიჩა კვარაცხელიას და არ ვიცი რატომაც არა, ყველა ის ფეხბურთელები, რომლებიც ახლა ვერ მოხვდნენ ძირითად შემადგენლობაში, წარმოგიდგენიათ ახლა იმათ ისინიც რო ყოფილიყვნენ, ისინიც რამხელა ძალა არიან. ჩვენ ამ ევროპის ჩემპიონატზე არ წავიყვანეთ მაგალითად ტორინოს, იტალიის სერიას ფეხბურთელი საზანოვი, აზაროვი, შახტიორის ფეხბურთელი. ანუ ისეთი გუნდი ყავს, ტოპ ლიგის მოთამაშეები ვერ ხვდებიან აი ამ განაცხადში და ევროპის ჩემპიონატზე ვერ ყავს. ასეთი რამე საქართველოს ფეხბურთს არ ახსოვს, რომ იტალიის სერიას ფეხბურთელი ვერ ხვდებოდეს მაგალითად იმ ევროპის ჩემპიონატზე. ანუ შემადგენლობა ყავს ისეთი, რომ საკმაოდ დიდი კონკურენცია თითეულ ხაში. ეს იყო დიდი, დიდი წარმატება და მე არ ვიცი, აი ბედნიერებისაგან მეცხრე ცაზე ვიყავი გუშინ და სიმართლე რომ გითხრა, ეხაც რო ვლაპარაკობ, თავის სიზმარში მგონია და მინდა რომ ეს სიზმარი და თუ წადი დიდხანს გაგძლდეს, იმიტომ რომ ამას ვერავინ ვერ ფიქრებდა და ვერ ფიქრებდა თავად ჩვენი ნაკრების წევრებიც. აი გუში სანიოლი მაჩის შემდგომ კომენტარზე, როდესაც იყო, თვითონაც არელოდნენ ამას, იმიტომ რომ კი შრომობდნენ, მაგრამ ესე თუ გარვითარდებოდა მოვლენები, ეს მათთვისაც დიდი სიურპრიზი იყო. უთფელად რომ გითხრათ, საერთოდ არ მახსოვს თამაშამდე ფეხბურთელებს რა უთხარი.
უბრალოდ ვეუბნებოდი ითამაშა დისციპლინირებული ფეხბურთი. უთხარი რომ ისე ეთამაშათ, როგორც 17-18 წლის ასაკში. რთულია გასაზრებლად რაც გავაკეთეთ. დღეს ბევრი სიტყვის თქმა არ შემიძლია. უბრალოდ ვამაყობ ამ ბიჭებით, რომლებმაც საქართველო საუკეთესოდ წარმოაჩინეს. არაფერი დასაკარგი არ გვაქვს. უბრალოდ არ გვინდოდა სიამოვნება არ მიგვეღო. ესპანეთი და პორტუგალია რომ ხარ, ყველა თქვენგან მოგებას ელის. ჩვენ კი ასეთი წნეხი არ გქონდა. გქონდა მხოლოდ ერთი მიზანი: საქართველოსთვის სიხარული მოგვეტანა და ეს შევძელით. საქართველოს ფედერაციამ ბოლო წლებში უდიდესი სამუშაო შეასრულა და შედეგებიც სახეზეა. ჩვენ გვყავს ფეხბურთელები, რომლებსაც სურთ არა მხოლოდ მოიგონ, არამედ ლამაზად მოიგონ. შესაძლოა სათადარიგოთა სკამი არ არის გამორჩეული, მაგრამ ადამიანური თვალსაზრისით ისინი გამორჩეულები არიან და მათით ვამაყობ. მარტში მაქსიმუმი გავაკეთეთ, როდესაც ევრო 2024-ზე გავედით. პიტეიშვილმა დღეს როგორი მატჩი ჩაატარა ნახეთ. მის კლუბს პატივი უსცემ, მაგრამ მიმაჩნია, რომ ის ტოპ 5 ლიგის გუნდში უნდა თამაშობდეს. ჩვენ გუნდმა ვაჩვენე ძალიან მაგარი თამაში. ეს იყო გუნდური გამარჯვება. ყველას დაუმტკიცეთ ის, რომ ყველა გუნდა შეიძლება თამაში. ისტორიის ახალი ფურცელი დავწერეთ დღეს. არავის, ალბათ არავის არ ეგონა, რომ ჩვენ დღეს ჯგუფიდან გავიდოდით, რომ პორტუგალიას მოუგებდით. როგორც ესპანეთი, ისე ჩემი აზრით პორტუგალიაც ერთ-ერთი საუკეთესო გუნდია და ერთ-ერთი ფავორიტია, მაგრამ დღეს ყველა ნახეთ, რომ ყველა გუნდა თამაში შესაძლებელია. დიდი მადლობა ქართულ გულშემატკივრებს, რა თქმა უნდა, არ მინახავ ჯერ რა ხდება თბილისში, საქართველოში, მაგრამ წარმოდგენა მაქვს უკვე რა ემოციები იქნება იქ და დიდი მადლობა ყველა მათგანს. მეკარე მამარდაშვილმა შესანიშნავად ითამაშა. შევეცადეთ გაგვეტანა, მაგრამ ვერ შევძელით. ამან საქართველოს თავდაჯერება შემატა და მათი გამარჯვება დამსახურებული იყო. ამ მატჩისთვის კარგად მოემზადეთ. დაცვაზეც ვიმუშავეთ, რომ მეტოქის კონტრშეტევები შეგვეჩერებინა. პირველ წუთებზე გოლის გაშვებამ ჩვენს თავდაჯერებულობაში ბზარი გააჩინა. ყველაფერი გაგვირთულა. გატანას ვცდილობდით, მაგრამ არ გაგვიმართლა. ჩვენ უფრო დიდი ინტენსივობით თამაში გვჭირდებოდა. ეს ის მატჩი იყო, სადაც საქართველოს ისტორია დაწერა. მისთვის ეს ისტორიული შანსი იყო. ჩვენ კი უკვე გასულები ვიყავით. ვერ ვიტყვი, რომ მეტოქე არ დავაფასეთ, მაგრამ ქართველები ძალიან სტრაფად გადადიოდნენ კონტრშეტევაზე. ამ თამაშს როიტყვი, ძალიან მინდოდა მეც მე თამაშა და ეს ბომბარდირება და ეს საქართველოს გავიდა ამ მეტოქეში. ძალიან დახარებული ვარ და მადლობა მინდა რომ მოხადო სულა ხალხს რომ ჩამოსული არიან აკადემიაში. ესპანეთი ძალიან მაგარი გუნდია, ყოველთვის ფავორიტია ყველა ტურნირზე, რომელსაც თამაშობს. არაფერი, შევეცდებით, რომ აღვიდგინოთ კარგად, ვიდრე 90 წუთი ვითამაშეთ და წინა არის ტრაგველოდება ან 90-ი ან 120 წუთი. ამიტომ მზად უნდა ვიყოთ, რომ ვიბრძოლოთ ისე ვის როგორც დღეს ვიბრძოლეთ. ბურთით იქნება თუ უბურთოთ, ჩვენი მაქსიმალური დონე დავანახოთ ისო მსოფლიოს. ისტორია რაც დაუძერეთ, გრძელდება და დასასრული არ უჩანს რა და ამაზე მაგარი გწობა არსებობს. ალბათ ჩვენ ესე ვევარ რომ ქართულ ხალხს, ახლა საქართველოს წარმოგვიდგენია ყველა საერთება და როგორი სიხარულია და ვამაყობთ ამით, რომ ყველა ეს ყველაფერი შევძენ და ყველაფრის ნაწილი ვარ. კიდე უფრო და უფრო წინ წავალთ, ეს როგორც ვიცი, ესპანეთს ხვდებით, ხო? ხო, და რევანში ასაღები აუცილებლად და დღევანდელ დღეს რაც შეეხება, მინდა გულშემატკივარს ყველას ქართულ ადამიანს, ყველას მინდა რომ მადლობა უთხრა. საქართველომ პორტუგალია 2-0 დაამარცხა. რომ აი ესეთი დიდი სიხარული გვაჩუქეს ჩვენ, იმიტომ რომ აი კიდე ერთხელ ვიმეორებ, ეს იყო ფანტასტიკა, მეგობრებო, და გაგიჟებულია მთელი ევროპა, მთელი მსოფლიო, აი არავინ არ ელოდა აი ამ წარმატებას და ბუკმეიკერები საქართველოს შანსებს, ესე იგი, ძალიან ისე скеპტიკურად აფასებენ და მე მინდა შემოგთავაზოთ ახლა BBC-ს, აგრეთვე Reuters-ის სხვა საინფორმაციო საშუალებების კომენტარები ჩვენ ნაკრებზე, ალბათ საინტერესო იქნება ის მოსმენაც. ორი ქართველები, ქართველები ისე იბრძვიან თითქოს ხვალინდელი დღე აღარ არსებობს, ან მოგება, ან სიკვდილი. ეს არის ფენომენალური, ეს არის ქართული საოცრება. საქართველომ პორტუგალია შოკში ჩააგდო. ეს მსოფლიო პრესის გიგანტების გამოხმაურებებია. დღეს საფეხბურთო სამყაროში ყველა საქართველოზე საუბრობს და არა მხოლოდ. ქართველების სენსაციურ გამარჯვებაზე ალაპარაკა და ევროპის ჩემპიონატის მილიარდობით მაყურებელი. აი ძალიან ბევრი უკვე საუბრობს იმის შესახებ, რომ საქართველო არის მართლაც ქვეყანა, რომელსაც აი ესეთი ფურცლების დაწერა კიდევ შეუძლია და ამის შესახებ წერს ასევე წამყვანი კიდევ სხვა საინფორმაციო საშუალებები. ის დასაწყისშივე გაიტანა, მეორე გოლი კი 11 მეტრიანი დარტყმით მიქაუტაძემ შეაგდო.
საქართველომ პირველად მიიღო ასეთ მსხვილ საერთაშორისო ტურნირში მონაწილეობა და უკვე მოახერხა გულშემატკივართა გულების დაპყრობა თავისი უშიშარი და ინტენსიური თამაშით. ქართველების ისტორიულ მატჩს და წარმატებულ დებიუტს ვრცელი მიმოხილვით ეხმაურება BBC, რომელიც წერს, რომ საქართველომ პორტუგალია შოკში ჩააგდო, დაამარცხა, ფლეი-ოფში გადასვლა შეძლო და ისტორიაში შევიდა. სტატიები ქვეყნდება ევროსპორტის მთავარ მედია პლატფორმაზეც. ნიუ-იორკ ტაიმსი კი თამაშს ევრო 2024-ის ყველაზე დიდ შოკს უწოდებს და სტატიას შემდეგი სიტყვებით ასათაურებს: იმედგაცრუებული რონალდო და დიდებული კვარაცხელია. გარდიანის გამოხმაურება კი ხმაურიანი სათაურით ქვეყნდება. გამოცემა წერს, რომ პორტუგალია დაუპირისპირდა უშიშარ საქართველოს, რომელიც წარმოუდგენელი მიზნისკენ ისწრაფოდა. ევრო 2024-ის ყველაზე დაბალი რეიტინგის მქონე გუნდმა ისტორია დაწერა. პორტუგალია შოკირებული იყო იმით, რომ ხვიჩა კვარაცხელიამ დიეგო კოშტასკარი მეორე წუთი აიღო. მოსალოდნელიც იყო, რომ აუტსაიდერი საქართველო მოედანზე არ დომინირებდა, თუმცა საკუთარ შანსებს ბრწყინვალედ იყენებდა. ფოლადის დაცვას ახვადრებდა მეტოქეს, პორტუგალიელებს სივრცეებს უზღუდავდა და კონტრშეტევის შანს ელოდა. ბურთის ფლობის თვალსაზრისით პორტუგალია დიდ უპირატესობას ფლობდა, თუმცა ქართველებმა გააკეთეს, რაც მოეთხოვებოდათ და მერვე ფინალში გავიდნენ. საქართველოს პორტუგალიასთან გამარჯვებას ულოცავს ამერიკის შეერთებული შტატების, გერმანიის და საფრანგეთის საელჩო. გილოცავთ გამარჯვებას წინ საქართველო. ამ სიტყვებით ულოცავს ეროვნულ ნაკრებს ისტორიულ გამარჯვებას საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობა. ასე იქცა. დიახ, მეგობრებო, აი მართლაც მთელი მსოფლიო ლაპარაკობს საქართველოზე. მთელი მსოფლიო ლაპარაკობს ჩვენს გუნდზე და ეს არის სასიხარულო, იმიტომ რომ აქამდე საქართველოს თუ იცნობდნენ უფრო რაღაცა გარკვეულწილად ომით, უბედურებით, სამოქალაქო დაპირისპირებით, დღეს ჩვენი ქვეყანა არის მიმზიდველი და ჩვენ უნდა ვიყოთ აი როგორც ბრაზილია, ფეხბურთის ტალანტების ქვეყანათ. ანუ თელ აი სელექციონერები მთელი მსოფლიოდან უნდა მოდიოდნენ და საქართველოში აკვირდებოდნენ ტალანტებს. და ეს ყველაფერი შესაძლებელი გახდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ფეხბურთის ფედერაციის თავდაუზოგავი შრომის შედეგად. მე ყოველთვის ვაკრიტიკებ ხოლმე რაღაც წარუმატებლობები რომ არის და ეს ბუნებრივია ჩვენი ემოციური მდგომარეობიდან გამომდინარე, მაგრამ ერთი აღმნიშვნელია: აი ეს ბიჭები, კვარაცხელია, ჩაკვეტაძე, კიტეიშვილი, ეს დვალი, ესენი გაიზარდნენ ისეთ აკადემიებში, რომლებშიც შექმნილია ყველანაირი პირობა, სადაც განვითარების საშუალება. დღეს შეიქმნა ისეთი საფეხბურთო ინფრასტრუქტურა, სადაც ბავშვებს შეუძლიათ, რომ კისერი არ მოიტეხონ, ფეხბურთს რო თამაშობენ. დღეს შეიქმნა ისეთი პირობები, რომლითაც მაგალითად ადრე თუ ფეხბურთელი ჩამოვიდოდა ნაკრებში და მე მახსოვს, როდესაც ვაშუქებდი ხოლმე ამ მატჩებს, ესე იგი ზოგს მილანის ფორმა ეცვა, ზოგს ეცვა ნემისი ფრაიბურგის, ზოგს ფიურტის ფორმა არ ეცვათ, ბაზაზე რომ მოდიოდნენ, ზოგი ცივი წყლით ბანაობდა, პრემიალურები არ იყო. დღეს ყველანაირი კომფორტია. მე ჩვენ ნახეთ, რომ ამდენი მაისური, საქართველოს ნაკრების მაისური არასდროს არ გაყიდულა. დღეს ყველა დიდი პატარა ჩვენი ნაკრების ეკიპირებით არის გამოწყობილი. ესაც ბრენდად იქცა, მოდურად იქცა საქართველოს ნაკრები. აი სწორედ რომ ლაპარაკობ, ჩვენ მიმზიდველი უნდა ვიყოთ ჩვენი აფხაზი და ოსი ძმებისთვის, რომ აი ამით უნდა ვიყოთ მიმზიდველები, რომ როდესაც შენ ფეხბურთი არის მთელ მსოფლიოს საერთაშორისო და ყველაზე პოპულარული სახეობაა და როდესაც აფხაზები, ოსები უყურებენ, როგორი წარმატებულია ქართველები, მათაც ექნება ცურვილი, რომ აი საქართველოს ნაკრების მაისურით მოიგონ ეს დიდი წარმატება. და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ აი ეს სიხარული, რომელიც გუშინ გქონდა, მსგავსი ტიპის სიხარული იქნება, როდესაც ჩვენი ქვეყნის გაერთიანებას ვიდღეს ასწაულებთ. მე არ ვიცი, ამაზე მეტი მუხტი, ამაზე მეტი ემოცია რა შეიძლება ყოფილიყო, რაც ჩვენ გუში მიხილეთ. მთელი ქალაქები ჭუიდან იყო გადასული და ეს არის მართლაც იმ თავდაუზოგავი შრომის ფასი, იმ თავდაუზოგავი აი გარკვეულწილად ენერგიის ფასი. და მე მინდა იმ სკეპტიკოსებს უთხრათ, რომლებიც აი ცდილობდნენ პოლიტიკური რაღაცა ქულების ჩაწერას, რომ აი იმას რატო არ ათამაშებენ, აი იმას რატო, ყველაფერს რო ცუცხედავდნენ. ჩაუვარდათ კოვზი ნაცარში, ჩაუვარდათ კოვზი ნაცარში ხვიჩა კვარაცხელიაზე რო ლაპარაკობდნენ, კიდე რომ რატოა ხვიჩა კვარაცხელია მოედანზე, ყველა დაადუმა ამ ბიჭმა. ფეხბურთელი არ არის რობოტი, რომ ყველა თამაში ითამაშოს ერდონეზე. ხან აქ ჩავარდა დიეგო მარადონაც კი, რომელიც ეხლა იყო ფეხბურთის ღმერთი, ისიც კი ხან თამაშობდა, ხან არა, იმიტომ რომ არ არის ადამიანი, რობოტი. და მე მიხარია, რომ ამ ყველაფერს გამოეხმაურა სათანადო ჩვენი საკანონმდებლო ორგანოც და ეს სიხარული იქაც იგრძნობოდა. ნურა
ქვეყნის გეშინია საქართველო. ასე სიმღერით, ტაშით, შეძახილებით და ისტორიული გამარჯვების ემოციების ერთმანეთისთვის გაზიარებით, ერთი დღით პლენარული სხდომაც კი უჩვეულო გარემოში გაიხსნა. დებიუტანტი საქართველოს სენსაციურმა გამარჯვებამ კანონმდებლებიც ამღერა. არის ასრულდა ოცნება და მოვიდა ნანატრი გამარჯობა. ქვეყნის პირველმა კანონმდებელმა პირველი მადლობა ამ ახალი საფეხბურთო ისტორიის დამწერ გმირებს გადაუხადა. კიდევ ერთი ოცნება აგვიხდა ჩვენ ევროპის ჩემპიონატზე გასვლის შემდეგ. ახლა უკვე მერვედ ფინალში ვართ. რაც იყო ბევრი თაობის, როგორც ფეხბურთელის, ისე გულშემატკივრის ოცნება. დიდი მადლობა ჩვენს ბიჭებს. უსურვოთ შემდეგი გამარჯვებები. ეს გამარჯობა ყველასია და ამ გამარჯვებაში განსაკუთრებული წვლილი ფეხბურთის ფედერაციას აქვს. პარლამენტის თავმჯდომარემ, ვეტერან ფეხბურთელს, მოქმედ დეპუტატს და ფედერაციის პრეზიდენტს მადლობა საპარლამენტო ტრიბუნიდან გადაუხადა. შემდეგ იყო ტაში და სხდომათა დარბაზში. დიდხანს ისმოდა შეძახილები. მადლობა კობი. განსაკუთრებული სიამაყეა, რომ ლევან კობიაშვილი არის ჩვენი კოლეგა, ამ მოწვევის პარლამენტის წევრი. ჩვენ კი არ გჯერა, ჩვენ უკვე ვიცით. დიახ, მეგობრებო, აი კობიაშვილი ახსენეს, მე პირად ვიცნობდი, როდესაც ის ვლადიკავკაზის ალანიაში თამაშობდა, შემდგომ შალკეში. სხვათაშორის ეს ბედნიერი სტადიონი აღმოჩნდა ლევან კობიაშვილისთვის, იმიტომ რომ გელზენკიხერის შალკეს ღირსებას იცავდა წლების განმავლობაში, იყო წარმატებული ფეხბურთელი და იმ სტადიონზე გაქონდა გოლები. სხვათაშორის PSV Eindhoven-ს გაუტანა 3 ბურთი და ძალიან წარმატებული ფეხბურთელი იყო, მოკლედ აი იმ ქალაქში, სადაც ჩვენ მოვიპოვეთ ეს წარმატება. და მე მინდა მასაც დიდი მადლობა უხდრა, ლევან კობიაშვილს. მართლაც სასწაულია. ჩვენ ყოლია, ესე იგი, გახსოვთ ალბათ სააკაშვილის ხელისუფლება, როდესაც რაღაცა წარმატება ოდნავ რაღაც გაფაფხურდებოდნენ, ხელაც საში აყავდა და ერთი ბაზარ გაკეთდა, ერთი რაღაცა ინფრასტრუქტურული არ ღონისძიება არ ჩატარდა იმისათვის, რომ გარკვეულწრა წარმატებას მიეღწია. და თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა, რომ აი ეს წარმატება მაგ დროს ყოფილიყო. ყველაზე აღსანიშნავი აგრეთვე ის არის, რომ აი ესეთი ნაძირლები არიან ეს ნაცები. დღეს, აი როდესაც ეს წარმატება მოვიპოვეთ ჩვენ, აი როგორ აშუქებენ ისი ამ ყველაფერს, ჩვენ ევროპისკენ მივდივართ, დიახ ეს რაღაცა წარმატება არის, მაგრამ ამას ისი აშუქებენ, არც კვარაცხელიაზე ლაპარაკობენ სათანადოდ, რა როლი ჰქონდა და რო აგინებდნენ კვარაცხელიას, არც ფედერაციაზე, ვითომ ფედერაცია არაფერ შუაში იყოს, ვითომ ქვეყანა არაფერ შუაში იყოს, ქვეყანა სადაც გარკვეულწილად თუ სტაბილურობის ელემენტები ეგ წარმატებას ვერ მიაღწევს. და ამასთან ერთად აღსანიშნავია ის გვერდჩიდგომა ჩვენი ფეხბურთისა, რომელსაც ამ გვერდჩიდგომას ახორციელებს ბიძინა ივანიშვილი. ეხლა ვინმე შეიძლება ბიძინა ივანიშვილის მიმართ იყოს სკეპტიკურად განწყობილი, მაგრამ თუ რაგბი არსებობს დღეს და რაგბის აქვს წარმატებები, ეს არის ქართული ფონდის დამსახურება. ის ბაზები, ის სტადიონები, ის ნაკრების დახმარება სწორედ ქართულიდან წამოვიდა. სხვათაშორის, აი როდესაც იყო წინამორბედი პრეზიდენტები, აი ჯერ კიდევ სააკაშვილის დროს, ბიძინა ივანიშვილი ზუმდოდა ფეხბურთის ფედერაციის დაფინანსებას და უთხრა, რომ მანდო იქნებაო ჩემი წარმომადგენელი და გააკონტროლებს ფინანსებს, რაში დავხარჯავო და არაო მაგი არ გვაწყობსო. ანუ უნდოდათ ფული მიეღოთ და კონტროლი არ უნდოდათ და ჩვენ კარგად ვიცით, რომ ფული რომ მიდის, როგორ მეરે ხდება იმისი გადანაწილება. და აი ხა ამ წარმატებებზე რო ლაპარაკობთ, ერთი, ესე იგი, ცოტნე ივანიშვილი ჩავიდა და იქ არის, მე მგონი, და სურათი გადაიღო კვარაცხელიასთან და ნაკრების ფეხბურთელა, როგორ ეს თრიალეთის კოდალა და ნაცები, როგორ შეიძლებაო ნაკრების ფეხბურთელებთან სურათს იღებსო რა? შედალოცილო, აგერ ეხა ჩვენთვის გახდა ცნობილი 30 მილიონს იხდის კაცი ნაკრების წარმატებაში და კიდე 30 მილიონს თავაზობს, თუ კი ესპანეთთან გავა. 30 მილიონი კი არა, 30 თეთრი თუ დახმარები ხარ, თქვი არაკაცებო. ეს მამუკა ხაზარაძის ყველაზე დიდი, ესე იგი, პიარი გაიკეთა, მოკიდა ბავშვებს ხელი და გზის ფული გადაუხადა იმ წალენჯიხის იუვენტუსს და აუ აიღო ყველაფერი.
იცით რა, ფეხბურთის თანადგომა იქნება იმ ბავშვებს, რომ გაზრდი. ესენი რომ გაიზარდნენ, ეს იმის შედეგია, რომ ქვეყანაში გარკვეული სტაბილურობა იყო, თორემ ყველა ბავშვი ნიჭიერია. დღეს აი რომ მოკიდო ყველა ბავშვი, იმას განვითარება შეირდება, რომ თითეული ბავშვს აქვს ტალანტი, მაგრამ როგორ განვითარდება, ეს არის მთავარი. და აი თუ გინდა რომ წარმატებაზე იმ ბავშვებით კი არ უნდა გაიკეთო პიარი, ადგე და კლუ იქ უნდა შექმნა უნიკალური ბაზა და პირობები. მაინტერესებს, აი ხა ფულის მეტი რა აქვს ბიზნესმენებს, ვინმე რამე პრემიალურები დააწესა, ვინმე რამე დაეხმარა ნაკრებს და ამ დროს სასიამოვნოა ის, რომ აი ამ ხელა სოლიდური თანხით იქნება დაჯილდოვებული ნაკრები აი ამ ჯგუფიდან გასვლის გამო. ბიძინა ივანიშვილი საქართველოს საფეხბურთო ნაკრებს გამარჯვებას ულოცავს. ეროვნულ გუნდს დაწესებული ჯილდო 30 მილიონი ლარი გადაეცემა. ესპანეთთან მერვედფინალურ შეხვედრაში და შემდეგ ეტაპზე გასვლის შემთხვევაში კი ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით საქართველოს ეროვნული ნაკრები ჯილდოს სახით დამატებით კიდევ 30 მილიონ ლარს მიიღებს. ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი საქართველოს საფეხბურთო ნაკრებს უდიდეს გამარჯვებას ულოცავს. ეროვნულ გუნდს დაწესებული ჯილდო 30 მილიონი ლარი გადაეცემა. ამასთანავე ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით ესპანეთთან მერვედ ფინალურ შეხვედრაში მოგების და შემდეგ ეტაპზე გასვლის შემთხვევაში საქართველოს ეროვნული ნაკრები ჯილდოს სახით დამატებით კიდევ 30 მილიონ ლარს მიიღებს. ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე მადლობას უხდის საფეხბურთო ნაკრების თითოეულ ფეხბურთელს, სამწვრთნელო შტაბს და ქართულ კომაგებს ამ ისტორიული და საუ ცნობო გამარჯვებისთვის. ყოველთვის გამოჩნდება ხოლმე ქვეყნის პატრიოტი ადამიანი, ამ შემთხვევაში შემთხვევითი ნამდვილად არ არის, რომ ეს ბიძინა ივანიშვილია, რომელიც დამატებით სტიმულს აძლევს ეროვნულ ნაკრებს, დამატებით მოტივაციას აძლევს, იმიტომ რომ ძირითადი მოტივაცია ეს არის ქვეყნის სიახარულის ჟინი, ბრძოლის, გამარჯვების ჟინი, შენი ქვეყნის და შენი ხალხის გახარების სურვილი და ჟინი და დამატებით სტიმული, რა თქმა უნდა, უდიდესი მოტივაციაა. ყოველთვის ხდება ხომ ეს მიღებული პრაქტიკა და ძალიან მაგარია, რომ სოლიდური ჯილდო ერგება ჩვენს ბიჭებს. ბატონი ბიძინა ივანიშვილი და მისი ოჯახი ახლაც დგას საქართველოს მხარეს, დგას ჩვენი ქვეყნის გამარჯვების და წარმატების მხარეს. ძალიან დიდი სტიმულია ასეთი წახალისება ფეხბურთელებისთვის და რაც მთავარია, მაგალითია თითოეული ადამიანისთვის, ბიზნესმენისთვის, მეცენატისთვის ჩვენს ქვეყანაში, რომ ასეთი თანადგომა, ასეთი დაფასება ფეხბურთელების და გამარჯვების არის საჭირო. რასაკვირველია, ეს დიდ გავლენას ახდენს ახალ თაობაზეც, რომელიც ხედავს, რომ ფეხბურთელების წარმატებას, ამ გამარჯვებას აქვს ძალიან დიდი სტიმული, ძალიან დიდი მოტივაცია. მოკლედ დღესასწაულები გვაქვს თქვენ, ბოდიშ სუხი ხმამაკ ჩახლეცი გუში, ალბათ მთელ საქართველოსთან ერთად ზეიმოვდით გუჩებში ამ გამარჯვებას, ამ შემდეგ ეტაპზე გასვლას. მე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა უთხრა ფედერაციას, თითოეულ ფეხბურთელს, ასევე მინდა დიდი მადლობა უთხრა ფონდ ქართულს და ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც სიტყვის კაცია დაფინანსება, იცით თქვენ რომ 30 მილიონი პირველი ასე ვთქვათ ტრანში გადაეცა და კიდევ დაანონსეს, რომ შემდეგ ეტაპზე გასვლის გამო 30 მილიონი კიდე დაფინანსდება ჩვენი ეროვნული ნაკრები. განა ეს ამის გარეშე ჩვენი ნაკრები თავის გასაკეთებელს იზამდა, მაგრამ ეს არის ყურადღება, წახალისება, მოტივაცია, კიდევ უფრო მეტად გამოხატვა ინტერესის, გვერდში დგომის. აი მე მაინტერესებს, ეხა სწორი თქვა ბატონმა ზარქუამ, რომ განა ამ ფულის გამო მოიპოვეს წარმატება. ეს ბიჭები არიან პატრიოტები, მაგრამ მე ხშირად ქონია ნაკრების ფეხბურთელებს, ძალიან ახლოს ვიცნობ და ვიცი აი განსაკუთრებით წინათაობას და აი ხშირად უთქვიათ, რომ აი კარგი იქნებოდა რაღაცა თუ დაფინანსება იქნებოდა, იმიტომ რომ ყოველას უხარია წარმატება. მე მაინტერესებს, აი ეს ბიზნესმენები კობა ნაყოფია, მამუკა ხაზარაძე, აი ეს მაინტერესებს კიდე აი ნაცმოძრაობასთან დაახლოვებული და კიდევ აი ამ ბატონის გახარია, რომ გაწიმას გაწუწული ქათამივით რო იყო იქა და სელფებს რო იღებდა იქა დიდი სამბით. მაინტერესებს ეს ხალხი, აი ეს ხალხი რატო რაღაცა გარკვეულ წახალისებას, განსაკუთრებით ბატონ მამუკას მინდა უთხრა. შედალოცილო 30 მილიონი თუ არა, 3 მილიონი დაგეწესებინა შენც ნაკრების წარმატებისათვის, რა ფული არა გაქვს, რამე გიჭირს თუ რა? მე მაინტერესებს, ეხლა შეიძლება კაცო ყველაფერი მთელი ცხოვრება სხვის იმაზე იყო რაღაცა სხვისით იკეთებდე პიარს და აკრიტიკებდე ივანიშვილს იმის გამო, რომ თურმე ამდენი ფული აქვს, ამდენ და რა, მამუკა ხაზარაძეს, ბადრი ჯაფარიძეს ნაკრები ფული აქვს.
და გახარიას გონია ნაკლები ფური აქვს ამ გატოწო ქათამს რომელიც ჩავიდა იქათა ნახეთ ერთი როგორ ამაყობდა იმითი ნაკრები საქართველოს იმარჯვებს და საქართველოს იმარჯვებს ევროპაში გილოცავ მადლობა ყველას თითოეულ ფეხბურთელს ვინც დღეს მინდორზე იბრძოდა საქართველოს ევროპული მომავლისთვის ყველგან გავიმარჯვებთ ყველას დავამარცხებ ვინც ქვეყნის წარმატებას გამარჯვებას და წმენას რომ ჩვენ შეგვიძლია დიდ გამარჯვებებს მივაღწიოთ წინ აიღობენ გილოცავ მადლობა ბიჭებს ეს კარგია რა სხვის იმაზე სუფრაზე გაჩლის სუფრაზე რომ წამ ეს ქალბატონი კიდე რომელმაც ღირსების ორდენები არ აღირსა ნაკრებს რომ გადაეცა ადგა ჩაბძანდა იქა დიდი სამბით გასახთელში შეუვარდა ტრუსიკებით იყვნენ ბიჭები და რა ვიცი ლამის იყო ესე იგი იმაში გასა როისაპნებოდნენ და რაღაცა დუში იღებდნენ ლამის იმაში კვარაცხელიას ლამის იმაში დუში შეუვარდა ეს არა ეს ბოდიში და დაგეშილი ხალი რაღაც რაღაცეებზე რა შედალოცულო ღირსების ორდენი არ გადაეცი ფეხბურთი. აი რა ნამუსი ჩადიხარ რა. რა ეხა ჩვენი ბიჭებმა ეხა ბევრი რამე არ იციათ, თორე უნდა მიეხურათ კარები, გამოეგდოთ იქიდან ეს. ეს არაკალი ესა რა. რაც შეგიძლია იმას არაკეთებ. გადასცა სია ფედერაციამ და ნახევარი ხალხი დააჯილდოვა, ნახევარი ხალხი არ დააჯილდოვა და ამით გამოხატა მან გარკვეულწილად აი ეს პატივისცემა ჩვენი ნაკრების მიმართ. აი გაუგებარია ეს ყველაფერი და აი ამიტომ მე როდესაც საუბრობ რომ ჩვენ მართლაც უნდა ვისწავლო თეთრის და შავის გარჩევა, აი აქიდანაც ჩანს ყველაფერი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ვიძინა ივანიშვილის ფულებს უთვლით, თქვენც გაქვთ არანაკლები ფული და შეგეძლოთ დახმარება. მე მახსოვს აი ინგლისთან თამაში რო იყო რომელიღაცა ბიზნესმენმა დაადო ესეთი ჯილდო პირველი გატანილი გოლისთვის Mercedes-ი და იდგა იქ სტადიონზე ინგლისთან, ესე იგი 2-0 რო წავაგეთ და ბოლოს 2-0 რო გახდა, გულშემატკივრები იმაზე ლაპარაკობდნენ, ეტა არავინ არ გაიტანოს, მაინც წაგებულია და ეს Mercedes-ი არ ეკუთრითო რა და ეხა ინგლისთან წარმოგიდგენიათ, ინგლისთან წარუმატებლობაც კი ტრაგედია იყო ჩვენში მაშინ, იმიტომ რომ იმხელად იყო ზე იყო ასული ეს მოთხოვნები და დღეს აი ამ სიხარულსაც აი ამ წარმატებასაც ბევრი თავისი პოლიტიკური მიზნებისთვისაც იყენებს და როგორ პრესი იყო ყარაცხელია ხო დავინახე ჩვენ რომ აი ბუდუ ზიმზივაძეს იმიტომ არ ათამაშებენ რომ ესე იგი ის რაღაც პოლიტიკურ განცხადება გააკეთა და დაიჩაგრა ბიჭო ჯობია ეს მიქაუტაძე და რატო უნდა ათამაშო აი ხა კონკურენცია საზანოვი არის იტალიის ტორინოს ფეხბურთელი და საერთოდ ვერ მოხვდა განმაში რა ქვია აი ქ ვერ მოხვდა აზაროვი არის საუკეთესო ფეხბურთელი, ჩემპიონი გახდა, კაცო, იმისი, რა ქვია, უკრაინის შახტარის ფეხბურთელი, ვერ მოხვდა საერთოდ იქ. აი ეს არაბიძე, რომელიც საუკეთესო ბომბარდირი არის, ვერ მოხვდა იქა. და იქ არის ფეხბურთელები კიდე, რომლებიც საერთოდ ერთი წუთი არ უთამაშიათ, კვეკვეს კვირმა, რომელმაც გადამწყვეტი პენალტი გაიტანა, საერთოდ ერთი წუთი არ უთამაშიათ. და ქოჩორაშვილის мама არის ნაციონალი, მაგრამ ვენაცვალე ქოჩორაშვილის შვილს. ეს არის ჯიგარი, მართლა მაგარი ბიჭი, ყველაფერ თუ პოლიტიკური ნიშნით იყო ქოჩორაშვილსაც არ დააყენებდნენ მაშინ, ხო? არის მიქაუტაძე, არის ჩვენი ვარსკვლავი, აი კვარაცხელია შემდგომ, რომ მიდიოდა პენალტის ნიშნულთან, ვიცოდი რომ ორივეჯერ გოლს გაიტანდა და საერთოდ როგორ თამაშობდა, ხო დავინახეთ ჩვენ არა? და ამიტომ აი ესეთი ისა რომ ეხა ხო ვიცი წინასწარ ტექსტები ქონდათ მომზადებული, რომ რაღაცა იქ ჩვენ არ დასრულებულიყო, ისე აი ზივზივაძე რო არ დააყენა მაგის ბრალია, მაგანი მოქმედა ყველაფერზე, აბა კვარაცხელია უნდა იყოს და ესე იგი თან ამ ნაცებს რა აქვთ გათვლა იმ ფეხბურთელებზე აკეთებენ აქციებს, რომლებსაც რაღაც განცხადებები აქვთ გაკეთებული, ნუ აი ამ აქციებთან დაკავშირებით, ქოჩორაშვილი, ზივზივაძე და კიდევ რამდენიმე. ხოლო ისინი, ვინც კი გარკვეულწილად არ დააფიქსირეს ეს პოზიცია, ისინი აი ეხლა არაგინებენ, მაგრამ რაღაცა ფეხი თუ დაუცდებათ, გადასრისავენ და გადმოსრისავენ. ხვიჩა კვარაცხელი არის სიმბოლო საქართველოსი. ხვიჩა კვარაცხელი არის, არ ვიცი მე, უნიკალური ფეხბურთელი თავისი ფეხბურთელობითაც და თავისი კაცობითაც. და რაშია ეხლა? აი რატო ვლაპარაკობ ამას? დღეს რო რაღაცა მოდურად იქცა ამ ყველაფრის რუსულის გინება, ხვიჩა კვარაცხელია თუ არის წარმატებული ფეხბურთელი, ერთ-ერთი მიზეზი ისიც არის რომ ის
რუსეთის ჩემპიონატში მონაწილეობდა. გუშინ უყურებდი სხვათაშორის იმედზე და აი ვიღაცები ლაპარაკობენ. აი ეხლა იმედია რუსეთში აღარავინ აღარ წავა. ეხლა სიმართლეობით რომ რუსეთში ასვას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ რუსეთში მოიკვეთა ევროპულ სარბიელზე რუსული გუნდები არ მონაწილეობენ და ამიტომ აზრი არ აქვს იქ წასვლას, მაგრამ ძალიან ბევრი ფეხბურთელი თამაშობდა რუსეთში, თქვენ წინააღმდეგობა თქვენა. არც ფეხბურთი რო არიცით, არც არაფერი, გაჩუმდით მაინც. ლევან კობიაშვილი, რომელიც იყო გელზენკიხენის შალკეს წამყვანი ფეხბურთელი, ფრაიბურგის სათამაშოდა, მაინტერესებს კობიაშვილი. ვლადიკავკაზის ალანიაში არ თამაშობდა? მურთაშელია, რომელიც ასევე წარმატებული იყო, სათამაშობდა? ვლადიკავკაზის ალანიაში არ თამაშობდა? გიორგი დემეტრაძე, რომელიც წარმატებული იყო, სათამაშობდა? ვლადიკავკაზის ალანიაში არ თამაშობდა? გოგა გახოკიძე, PSV ინტხოვენის ფეხბურთელი რო იყო, სათამაშობდა? ვლადიკავკაზის ალანიაში არ თამაშობდა? და ხვიჩა კვარაცხელია, რომელიც ასევე ლოკომოტივში, რუბინში თამაშობდა. თქვენ რა გონიათ, ეხა საქართველოს ჩემპიონატიდან რო გადავა იგ ფეხბურთელი. ეხა ხვიჩა კვარაცხელია რეალურად ბათუმიდან გადავიდა, მაგრამ მან გაიარა რუსული საფეხბურთო სკოლა და შემდგომ დროებით, იმიტომ რომ კლუბს ელოდებოდა, რამდენიმე თვე იყო ბათუმში, თორე რეალურად ის იყო რუსული ჩემპიონატის პროდუქტი. ამიტომ რაღაცა ეს ტვინნაღძობი ადამიანები რო ხერთი ხელის მოსმით რო იმაშვებით რაღაცა იცით ამ გადასმა ყველაფრი ყველა წინათაობის წარმომადგენლები ვინც იყო ყველანი იყიდნენ კახი ცხადაძე სათამაშობდა მოსკოვის დინამოში არ თამაშობდა ფრანკფურტის აიტრაქტში რო გადავიდა ყველაშვილი სათამაშობდა და ეხლანდელი ფეხბურთელებიც კიდე სათამაშობდნენ და ესე იგი კვარაცხელიას ეკითხებიან ეს ტვინნაღძობი ერთი ჟურნალისტი და დიდი ალბათობით ეს ქართველებისგან წამოსული კითხვა იყო ამ ნაცური პროპაგანდისტული მედიიდან რომ ესე იგი თურმე აი კითხვა დაუსვეს ეს ესე იგი გერმანული ბაზები ჯობიაო თუ მოსკოვის ლოკომოტივის თქვა გასა რა ბრძენი კაცი არის ეს არის უნიჭიერესი ფეხბურთელი და უნიჭიერესი ასევე აი ადამიანი თავისი გაგებით და ყველაფრით Before the Euro you gave a big interview in which you remembered the time when you lived in Lokomotiv training ground and your words were widely discussed in Russia did you really think that it was bad living in there and is it better in here in Germany your training ground that it was in Lokomotiv რა ვიცი, თავშევიკავ ალბათ პორტუგალიის ნაკრების, ასე ვთქვათ, პორტუგალიის თამაშზე სასაუბროდ თაქ მოსულები და საქართველოს ნაკრებზე და დანარჩენ სხვა არაფერზე ვფიქრობ ამ წუთას და არაფერს გაკეთებს აღარ. Next question. ესე იგი, დაუჭვეს კითხვა, რომელი ჯობიაო ლოკომოტივის ბაზაო თუ ეს გერმა, ხა ამ უნდა აბდგარიყო ხვიჩა კვარაცხელია, აი ამ ნაცების ლოგიკი და ეგინებინა. ლოკომოტივი სოფელია. ეს არის პროვინცია, ო გერმანული, რა თქმა უნდა, ხა გერმანული, გერმანიაში კაცი ადგა და საერთოდ როგორი კომენტარი გააკეთა. მე ვარ ორიენტირებული პორტუგალიის და თამაზე და ამ კითხვაზე პასუხს არ გავცემ. აი ეს არის კაცი. აი ეს არის კაცი და არა ის ვინც გამოვიდა გვარსახელის დასახელებაც, რა ვიცი, თქვენს კარგად იცით. შოთა არველაძე რო გამოვიდა, მეო რუსეთშიო, რუსეთის ნაკრებშიო სამუშაოდ არ წავალო, იმიტომ რომ რუსეთი არის ოკუპანტიო. და ამ დროს მთელი თავის ცხოვრება თურქეთში თამაშობს და თურქეთში იყო მწვრთნელი. შედალოცვილო თუ რუსეთში არ გინდა მუშაობა, მაშინ არც თურქეთში უნდა წახვიდე, იმიტომ რომ თურქეთმა საქართველოს ტერიტორიების ანექსირება მოახდინა და ოკუპაციასა და ანექსიას შორის სადა დედამიწა არის განსხვავება, იმიტომ რომ იმ ოკუპაციის დასრულება შეიძლება და ანექსირების ეხლა სიტუაციის გამოსწორება მე არ ვიცი, ეხლა ტაოკლარჯეთი რა შემთხვევაში შეიძლება დაგვიბრუნდეს, თქვენ თვითონაც გონება დაძაბეთ. აი ეს არის შეადარეთ ეხლა არველაძის პასუხი და შეადარეთ აგერ ხვიჩა კვარაცხელიას პასუხი და იმიტომ არის რომ ხვიჩა კვარაცხელია დიდათ არეხატებად გულზე ზოგი როგი ერთებს და ეს ორი თამაში სადაც რათალია გოლი არ გაიტანა კაცმა მაგრამ ასევე წარმატებული იყო იმიტომ რომ შეუძლებელია ყველა დრიბლინგების შორის მესამე ადგილზე იყოს ევროპის ჩემპიონატზე ყველაზე მეტი დრიბლინგი ხვიჩას ჰქონდა გაკეთებული და კიდე ერთხელ მეორებ ადამიანი რობოტი არ არის ყველა თამაში გოლი გაიტაროს. ეხლა მიქაუტაძე ხო წარმატებული ფეხბურთელია, გვახსოვთ რომ პენალტი გააფუჭა იმასთან, რა ქვია, გადამწყვეტ აი პენალტების სერიაში საბერძნეთთან. ყველა პენალტს იტანს კაცი და გადამწყვეტ პენალტების სერიაში პენალტი გააფუჭა. და ის თამაში რო წაგვეგო, რამხელა ლანძღვა იქნებოდა მიქაუტაძის. აი წარმოგიდგენიათ ხალხო, ამიტომ აი ხვიჩა კვარაცხელიას მე იმიტომ ვცემ პატივს, რომ
ის არის ადამიანი პირველ რიგში, პატრიოტი და მე ფეხბურთელი. იმიტომ რომ ჩვენ ისტორიაში ყოფილა წარმატებული სპორტსმენი, წარმატებული მხატვარი, წარმატებული მსახიობი, მაგრამ ქართველი ხალხის სიყვარული არ მოიპოვეს იმ ადამიანებმა, იმიტომ რომ პატრიოტები არიყვნენ ქველი ქვეყნის. ზოგმა იარაღი დაიჭირა ხელში, ზოგმა ქვეყნის წინაამდე გადადგა ნაბიჯი, ქეთი მელუა, ეხა საამაყო იყო თითეული ქართველისთვის, იმიტომ რომ კარგად ღეროდა უცხოეთში და გამოვიდა და იმ 17 მაისს, როცა ეს სიწმინდის დღე არის რა, ოჯახის სიწმინდის დღე, გამოვიდა ჩემთვისო ეს 17 მაისიო ჰომოფობიასთან დაცვის დღე არისო და მეო ლესბოსელთან ცხოვრობდი. ეხა ამას რო ქალი იყვის. შედალოქილო ვისაც გინდა იმასთან იგორავე და იმასკენი, რა ქვია, შენი სექსუალური ნებები დააკმაყოფილე, მაგრამ ეხლა ღიათ ამის აფიშირება შეიძლება? ფარაჯანოვს იმიტომ სცემდნენ პატივს, რომ იცოდნენ ყველამ, კი ბატონო, რომ იყო ჰომოსექსუალი, მაგრამ იყო კარგი რეჟისორი. მაგრამ ის არ ამბობდა, რომ მე ვარ ჰომოსექსუალი. ჭაბუკიანი იყო, ძალიან მაგარი ოპერის მოცეკვავე, მაგრამ არსად არ იძახდა, რომ მე ვარ ესა, რა ქვია, LGBT და მე ვარ ჰომოსექსუალი. ვისაც გინდა, სარი გითხრიათ ერთ ადგილას რა. არავინ არ გამოწმებთ ლოგინში საწევხართ. არ არსებობს ეგეთი სამსახური, რომ მოვიდეს და შეამოწმოს ვისთან წევხართ. მაგრამ ისე კი ვიცით, ეხლა ვისთან წევხართ, პატარაა ეს ქვეყანა და კარგად ვიცით ვინ ვისთან წევს. მაგალითად ეს ტელეტექსი სექსდივები, რომ სააკაშვილთან, ესე იგი რიგი იყო, პირველ დღეს ეკუთვნოდა მაგალითად რუსთავიორის ერთ-ერთ ჟურნალისტ იქ ლოგინში ჩაწოლა, მეორე დღეს ეკუთვნოდა იქ იმედი მაშინ იყო სააკაშვილის და განრიგი იყო და თვითონ ხარამხანის წევრებსაც ჩვენიერი ურთიერთობა ქონათ ერთმანეთში. განრიგი იყო ყველა, ესე იგი იყო ბედნიერი. ამიტომაც იყო მე ერთ-ერთი ტელესექსდივა რო ყნესი და იმაზე წერის რო კითხულობდა სააკაშვილს და ხნეშოდა. აი მე არ ვიცი, აკმარი არა ყავთ, აშვილი არა ყავთ, ქედალოცვილებო რო სააკაშვილზე ასე, მაგრამ სააკაშვილი ხა ფეხებზე დაიკიდეს, იმიტომ რომ სააკაშვილი უკვე ჩაბარდა პატრონს, აღარავის არ აინტერესებს, რო კითხო სააკაშვილი მათი ბელადია და აგერ კაცის არ აინტერესებს, ეხლა უკვე სხვაზე არიან გადართულები და ეს ხარამხანის წევრები. აი ეს სააკაშვილის ლოგინის ხარჭები, რომ დაიწებენ ლაპარაკს იმაზე, რომ აი ფეხბურთი და გახსნენ პროფესორები, რომ აი ბუდუ და ხვიჩა და რაღაცა და ქოჩორა და ის, ვითომ რა ძალიან უყვარდეთ ეხლა ან ქოჩორა ან ბუდუ ზივზივაძე. ბუდუ ზივზივაძე ძალიან კარგი ფეხბურთელია, პატივის შემას იმსახურებს, იმიტომ რომ მისი გატანილი გოლებით გავედით ფინალში, კარგი ბიჭი არის, ნუ შეეშალა იქ განცხადებაში, შეეშალა და ნუ, იმიტომ რომ თქვენ ერთი რამე იცოდეთ, ესენი არიან პარაზიტები. აი ესე იგი მიიყვანეს იქ ფეხბურთელი, უსვეს კითხვები და ნუ რაღაცნაირად მოაქციეს იმ ამბავში რა. და ამბიცი ერთი არ უთქვია იქა, ერთი არ დაცდენია სიტყვა, რომ აი რატო არ მათამაშეს, იმიტომ რომ იცის, რომ არ იმსახურებს რა. ნუ აი მომენტში ჩვენც კი შეიძლებოდა სიმართლე რო გითხრა, გამოეყვანა მის მაგივრად, რა ქვია, ქვილითაიას მაგივრად, იმიტომ რომ კვიპროსის ჩემპიონატზე მაღლა დგას ის ბუნდესლიგა, მაგრამ ნუ მწვრთნელია, გამარჯვებულებს არასამართლებენ. მოიგო თამაში, ვერავინ ვერაფერს ვერ იტყვის. იმიტომ რომ წრთნელმა უფრო კარგად იცის შიგნით რა ხდება. ჩვენ ხო არ ვიცით რა ხდება იქ ვარჯიშზე, ვიდრას აკეთებს, ხასიათი როგორი აქვს ვიღაცას. ეხლა არის ზოგიერთი ფეხბურთელი ნაკრების მიღმა დარჩა და მე არ მინდა ეხლა გვარსახელი დავასახელო, იმიტომ რომ არ მინდა ეხლა იმ რაღაცა წაქცეულს არ ურტყამენო, ნათქვამია. იმიტომ არ იყო მიწვეული ზოგიერთი, რომ ცუდი ხასიათი აქვს. აი ყველაფერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი ნაკრებში როგორი გარემოა. აი მე ხშირად მიხდებოდა ნაკრებთან ერთად საერთაშორისო თამაშებზე წასვლა და ძალიან კარგად ვხედავდი რა განწყობა იყო მაშინ ნაკრებში. ერთმანეთს ვერ იტანდა ზოგიერთი, დაჯგუფება იყო. ზოგი მაიკას ისროდა წვრთნელის მისამართით, ალკაც თქვენ კარგად მიხვდებით ვიზი არის საუბარი. ზოგი ნაკრებში არ ჩამოდიოდა, ზოგი ვარჯეზე არ გადიოდა. ჩემი თვალით მაქვს ნანახი ყველაზე ტიტულოვანმა ფეხბურთელმა უკრაინასთან თამაშის წინ არის ვარჯიში, არ გამოვიდა ვარჯიშზე. ეს არის მეგა ფეხბურთელი, მე ვიყავ იქ იმ და არ მინდაო ვარჯიშიო და ის თამაში წავაგეთ 4-0. და იყო არაჯანსაღი გარემო. ჯანაში არ ჩამოდიოდა, იმიტომ რომ ამბობდა რომ ნუ რაღაცა იქ იყო, ბევრი რამე იყო, ხა არ მინდა იქ ლაპარაკი. და ამიტომაც წარმატება როგორ ხდება, იცი, ატმოსფერო როგორია გუნჩი, როგორი დამოკიდე პირობები როგორია და საბედნიეროდ ფეხბურთის ფედერაციამ შექმნა ის, რომ ჯანსაღი გარემოა ამ ნაკრებში.
ვიღაცა შეიძლება იმიტომ არ მიიწვიეს, რომ ის აურევდა იქ სიტუაციას. თითოეულ ფეხბურთელს უხარია ნაკრებში ჩასვლა, იმიტომ რომ გარემოში, გარემოს აქვს უდიდესი მნიშვნელობა. იქ რომ ერთ ფეხბურთელი რომ არ მოსწონს და ეზიზღება, ის ვერ იმას იზამს. ზოგჯერ პასი არ მისცე შეიძლება, ზოგჯერ თვითონ ეგოისტურად აიღოს თავის თავზე ეს თამაში და დაივიწყოს სხვა. დღეს აითხედავთ თამაში, რომ ვიღაცას არ გამოდის, ერთი ფეხბურთელს არ უთქვია მეორესთვის, რომ აი რატო არ მომეცი ბურთი, ან რაღაცა ესეთი ჟესტიკულაცია, რომ აი რაღაცა ისეთი. და ამ დროს სხვა გუნდებში ეგეთი თვალშისაცემი იყო, ნაკრების თამაშები იყო, კაცო ერთმანეთს ჩხუბი დაუწეხეს იმაში, შუა თამაშის დროს. და აი ეს ატმოსფეროც რო შეიქმნა ჩვენ გუნდში, აი ესეც არის გარკვეულწილად ფეხბურთის ფედერაციის დამსახურება, იმიტომ რომ აი ალექსანდრე იაშვილი იქ არის ყოველ წამს ნაკრებთან ერთად, ჩვენ ხედავთ ამ ფეხბურთელს და რაც თავარია კიდე ერი და ბერი არის გაერთიანებული, მეგობრებო. აი ერი და ბერი გაერთიანებულია აი ამ სიხარულში. გუშინ ჩვენ გადაცემა რო ქონდა ვაჩვენეთ კიდევას, მაგალითად გიორგი მამარდაშვილი, რომელიც არის მსოფლიოსში საუკეთესო მეკარე ჩემი აზრით და ეს ხუჩამად თქვა და მიუნხენის ბაიერნი აკვირდება და შეიძლება მიუნხენის ბაიერში გადავიდეს და მას მისი მოძღვარი, აი წარმოგიდგენიათ, იდგა თამაშების წინ და აი როგორ ლოცულობდა მისთვის და რამხელა ძალაა, როდესაც მოძღვარი შენი კარების უკან ლოცულობ შენთვის. ეხლა ვინც ეკლესიასთან და სულიერებასთან ახლოს არის, ძალიან კარგად მიხვდება, რას ნიშნავს, როდესაც მოძღვარი შენს უკან დგას და ნერვიულობ და ის ჯვარს გადასახავს შენზე და შენს უკან კარის უკან დგას და ლოცულობ შენთვის. აი მართლა რომ წარმატების ფორმულა ჩვენი მეკარის ესეც არის, რომ შენს ზურგს უკან დგას შენი მოძღვარი და შენთვის ლოცულობს და არ ვიცი, ეს არის ნამდვილი სასწაული, მეგობრებო, იმიტომ რომ აი როგორ გაერთიანებული იყო ჩვენი ქვეყანა, აი როგორი ერთმუშტად შეკრული იყო და ეხლა მე მინდა განახოთ ეს შემოქმედის ეპარქია და დედაოები და მამაოები რა დღეში არიან, ნახეთ ეხლა და როგორ შეიძლება ჩვენ რო წარმატება არ ქონდეს. ედავთ რომ აი პატარა ბავშვები ვით, დედაო განსაკუთრებით როგორ ხტუნაობდა სიხარულისგან და აი ეს არის მართლაც არ ვიცი ბედნიერება, რომ აი ქვეყანა არის აი ესე შეკრული, ესე ერთმუშტად შეკრული, რომ აი ესეთი სიხარული არის. აი მე არ ვიცი თვალზე ცნემლი წამოგივა აი ესეთი კადრები განახე თქვენ და არ ვიცი აი უბრალოდ ენით აღუწერელი არის აი ეს სიხარული და შეუძლებელია რომ რომელიმე ნაკრებმა დაგვამარცხოს ჩვენ, როდესაც იცი რომ აი მართლა ლუკმა მოიკლეს ჩვენმა ქართველებამ და ჩავიდნენ, ეხა იქ რო არიან ჩასულები, მართლა მილიონერები კი არ არიან, კაცო შეიძლება ვიღაცები არიან, მაგრამ აი ჩავიდნენ იქა 20000 კაცი, აი გაყიდა ზოგმა რაღაცა, ზოგმა ნივთი, ზოგმა რაღაც და ჩავიდნენ იქ და როგორი სიხარული არის, როგორი წარმატება არის და ამიტომაც არის რომ ჩვენი მძლეველი არავინ არ არის, როდესაც ქვეყანა არის ერთიანი, ამ ერთიანობას ვერავინ ვერ იმასიზამს, ვერ წაშლის და მე მინდა მრავალშვილიანი მამის ახლა აი ეს სადღეზე რო შემოგთავაზოთ, ამა გიორგი კეკელიასთან ნახეთ.
ზოგი პარას გადახილდა, ზოგი კიდევ პარავაჯოს, შენ ფეხბურთის მაესტრო ხარ, ოფიციო გაგიმარჯოს, მარადონას გადარებენ, გიწოდებენ პარადონას, ყველა ქართველს მუსლიმების შემოსნა, სულის ყოველს, მეტოქეს რომ ქაბულს დაფევ, რას ფიქრობენ მაში მეტავ, ეს ფეხბურთი კი არ არაშენ, ხელებურ, ფეხბურთ ცეკვავ, ბაშკაცი და თავჯაბალი, ხალხმა გული შეგიყვარა, ჯერა მალე ოქროს გული, დაბახარებ შენოყარა. ჩვენ სამეზობლები ყველა ბავშვაიში, ყველა. დიახ, მეგობრებო, აი ახლა კვარაცხელიას წარმატება იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, რომ ბევრი აი იტალიის ნაპოლის იმითი იყო ფორმებით, ბევრს უნდოდა ფეხბურთზე სიარულის ხვიჩაც გამოდა. დღეს ბევრს უნდა ფეხბურთზე სიარული მამარდაშვილის, კაკაბაძის, კვეკესკირის, მიქაუტაძის, კაშიას და აი უამრავი ფეხბურთელის რა. იმიტომ რომ არ ვიცი ახლა ჩვენ კიდე ერთხელ ვიმეორებ, ვართ ერი, რომელსაც სამწუხაროდ არ გვიყვარს პატიება ადამიანის, ან შეცდომის პატიება არ გვიყვარს. ამ ნაკრებშიც არის ადამიანები, რომლებმაც ახლა მე გვარი ვთქვი, რომელზეც შეიძლება აი იმას როგორ იტყვიო. ყველა საკ შეცდომები, მეგობრებო. არ მინდა ახლა გვარის დასახელება. და ადამიანი ერთხელ რო შეცდომას დაუშვებს და მერე მილიონჯერ სიხარულს მოგანიჭებს, არ შეიძლება რომ ბოლომდე გადაუვარო და გადაუვარო. არ შეიძლება ეს არც ქრისტიანულია. ჩვენთან სამწუხაროდ არიან ფარისეველი ქრისტიანები, რომლებიც მაგალითად ღიათ მარხულობენ. ღიათ მარხულობენ და ესე იგი ფარულად ჩადიან ცოდვებს. ღიათ მარხულობენ და ფარულად ჩადიან ნებებს. აი მეორეჯერ ვიმეორებ ამ აი ესეთი ქრისტიანები ყავს ჩვენ. შენ ნუ განიკითხავ და არ განიკითხები, წვილ არ არის ნათქვამი. როდესაც განიკითხავ, შეიძლება შენ 10ჯერ უარესი გააკეთო. 10ჯერ უარესი გააკეთო. მე ძალიან ბევრი მინახია ცხოვრების მანძილზე ასეთი ადამიანები, რომლებიც ო ჯვარი ქრისტიანობა და ესე იგი ისეთ სიბინძურეს იკადრებენ, ისეთ საშინელებაზე წავლენ, რომ იტყვი რომ ესენი ვინ არიან საერთოდ. საერთო ტყვიაზე უფრო წარე არის ადამიანი, როდესაც ენით შენს მიმართ აი ჩაიდენს რაღაცა და განგიკითხავს. იმიტომ რომ აი საშინელება, ის ბულინგი, რომელიც ხორციელდებოდა აი ამ თამაშის პერიოდში ხვიჩა კვარაცხელიას. აი ცოლი მოიყვანა, აი ფეხებზე კიდია, ფეხებს უფთხილდება. და რატო? იმიტომ რომ ბოდიში და არ თქვა პუტინ ხუილო და არაგინა რუსებს. და რომ დაუსვეს კითხვა იქ, რომ აი ლოკომოტივის ბაზას და გერმანულ ბაზას რო შეადარებო, არი და თავი. კახი კალაძე, რომელმაც მაგალითით უჩვენა, რომ ის კაცი არის ნამდვილი ქართველი, როდესაც იყო ერისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა, ადგა ფეხბურთის მაისური გადადო და თქვა თავის სამოქალაქო პოზიცია გიორგი დემეტრაძესთან დაკავშირებით. გიორგი დემეტრაძე რო დაიჭირეს, ორი სამა ფეხბურთელმა ამოიღო ხმა და ერთ-ერთი იყო კახი კალაძე. და არველაძეს რო დაუსვეს კითხვა, არველაძემ თქვა რომ ნუ რა ვქნათო კანონი, კანონი ეხლა მე ოკიო პატივსო, მაგრამ კანონმა უნდა იკანონოსო და თუ დააშავა უნდა აგოს პასუხიო. და კარგად ვიცით რომ გიორგი დემეტრაძე ტყვილად ჩასვეს ციხეში. და კახი კალაძე იყო აგრეთვე ის კაცი, რომელმაც იმას აი აქ დევნილთა დასახლებაში შუბლი შეუშვირა იმებს, ნაძონდერებს. და როგორი იმიტომ ეზიზღებათ ამათ კალაძე. იმიტომ ეზიზღებათ კალაძე, რომ ეს კაცი ჯერ აბრალებენ იმას, რომ აი სააკაშვილის გვერდით იყო. ჯერ სააკაშვილი იყო პრეზიდენტი ქვეყნის. მაშინ. და თუ რაღაცა მაგალითად რაღაცა ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა, მან პრეზიდენტს კი არ დაუჭირა მხარი, არამედ ქვეყანას დაუჭირა მხარი. და როდესაც ინაუგურაცი აი ქრო იყო წინა საარჩევნო შეხვედრა ნინგა გრიგოლიას პრაიმ ტაიმში, კაცი გამოვიდა და თქვა, რომ ისო იმისი ის ადამიანები მკვლელებიო, გირგვლიანის მკვლელები უნდა დაისაჯოსო და გახარებული, გაბწყინებული სააკაშვილის სახე შეიცვალა იმითი, რომ ლამის იყო მაშინ ისტერიკაში ჩავარდა, იმიტომ რომ კაცი გვერდეთ უზის კალაძე, გონია რომ კალაძე მას ცაში აიყვანს და კალაძემ თქვა, რომ
ისაო დაიჭირონ უნდა ის ხალხი ვინცეს ჩაიდინავ. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არც კალაძე, არც კვარაცხელია, არც ვინმე სხვა არ არის მეგობრებო, ისა რაღაცა ქრისტე ღმერთი, რომ ვიღაცას რაღაცა შეიძლება შეცდომა არ მოუვიდეს სიტყვაზე. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ შენ გადაუვარო ყველას და გადმოუვარო. და ხვიჩამ განიცად ამ ევროპის ჩემპიონატ, თქვენ რა გონიათ? კი, ის ფეხბურთელი იმ სოციალურ ქსელს არ უყურებს, იმ TikTok-ზე რო რაღაცები იდება, იმას არ უყურებს, თუ რა ხდება? და ამიტომ ვიძახი, ტყვიაზე მწარე უფრო ზოგჯერ შეიძლება ეს განცხადება იყოს. ეხა ჩვენ რამდენიმე წუთით შევისვენებ ძვირფასო ტელემაყურებლებო, რეკლამაზე გავალ და დაგიბრუნდებით მალე. ტელეკომპანია სეზონი აცხადებს ჟურნალისტის, ოპერატორის ვაკანსიას. თუ გაქვთ სურვილი, შემოგვიერთეთ და გახდეთ ჩვენი გუნდის წევრი. დაგვიკავშირდით 599-34-34-34. ელექტრონული ფოსტის მოშოვებით sezoni@gmail.com. გაითვალისწინეთ, ტელეკომპანია სეზონი მაუწყებლობს ქალაქ გორიდან. ტელეკომპანია სეზონი აცხადებს ჟურნალისტის, ოპერატორის ვაკანსიას. თუ გაქვთ სურვილი, შემოგვიერთეთ და გახდეთ ჩვენი გუნდის წევრი. დაგვიკავშირდით 599-34-34-34. ელექტრონული ფოსტის მოშოვებით sezoni@gmail.com. გაითვალისწინეთ, ტელეკომპანია სეზონი მაუწყებლობს ქალაქ გორიდან. დაეცემი, სურს ნუ იტანჯავ. დანჯვა ყოველთვის ფიქრით იწყება. იფიქრე კარგი და დაინახავ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როგორც ისწავლის სამყაროს ხედვას, შენი ცხოვრებაც ისე იქნება. გულს ნუ გაიტეხ, წამდეს უფალის და ყველაფერი კარგად იქნება. ყვილ უბრალოდ ღელვა და შეში, განავერად ყოფ რომ არ გიხდება. ნუ შიშობ, უფლის სიწამე მარად და ყველაფერი კარგად იქნება. როცა ვარდები დეპრესიაში და შენი ტანჯვა ატყობ იწყება, მაშინ მოუხმე თვით შტაგონებას, თქვი, ყველაფერი კარგად იქნება. რომც დაგარწმუნონ შენი ღუპები, შენი სიცოცხლის წუთი ითვლება, წმენას მოუხმე და შენი ხილავ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. თუ ცოდვები გაქვს, სულით დაეცი, ღმერთი არ ქტოვებს შენსკენ იხრება, ის მოწყალეა ყველა ცოდვილის და ყველაფერი კარგად იქნება. როდესაც სიმეთს აზრი აღარ აქვს და შენი გული ბოღმით ივსება, ერთადერთია რაც გადაგარჩენს, თქვი, ყველაფერი კარგად იქნება. დიდი ნიჭია თავშეკავება, ნიჭით სიბნელე ნათლით იცვლება. როცა ამ ნიჭს ფლობ, შენ უკვე იცი, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როცა ირწმუნებს სიტყვების ძალას და ეს სიტყვები შენთვის იფრქვევა, სხვებს აუხსენი და შთააგონე, რომ ყველაფერი კარგად იქნება. როდის იქნება, როგორ იქნება, როცა კითხვები გულში ისმება, ნუ უფიქრდები უაზრო კითხვებს.
ღმერთის წყალობით ყველაფერი კარგად იქნება. მე სოდები დაუფებს სრულია საქართველოს. Патриархи, тот шедомас, увеличивший судебиса, мы шедом упас, жопома, подлухи до сакафен остались ему цены твоблит, а в подбину сам. Зиме жмурит, рата голам жзадат, за уплица. Чем иде, клопа, не отчет. Вет ма ეროვნება არ აქვს ცხოველს. ინტერვიუ საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიასთან. გამოქვეყნებულია 1992 წელს და დაბეჭდილია გაზეთ აღდგომაში. იმის გასარკვევად, დურით აიხსნება დასავლური დემოკრატიის ესოდენი გულგრილობა სახელმწიფოს კანონიერი ხელისუფლების პედისადმი. მიუმართეთ თავად საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას. თავრობები, რომელსაც თქვენ დემოკრატიულს უწოდებთ, სინამდვილეში კარგახანია განუდგნენ დემოკრატიას. დემოკრატია იქცა ცარიელ სიტყვად, რომელსაც თავის ნებაზე ატრიალებენ დასავლეთის მთავრობათა ამა თუ იმ პოლიტიკური ინტერესების შესანიღბად. როცა ამ თავრობებს სურთ გააძლიერონ თავიანთი გავლენა და სამხედრო ყოფა რომელიმე რეგიონში, თავდაპირველად ცდილობენ მოისყიდონ ამ ქვეყნის ხელისუფლება და თუ წინააღმდეგობას წააწყდნენ, უბრალოდ ამხობენ მას. ასეთ შემთხვევაში მათთვის არ აქვს მნიშვნელობა დამხობილი რეჟიმის ხასიათს, დემოკრატიულია იგი თუ ავტორიტარული. ეს სტაციონარული მიდგომა ქვეყნის ნებისადმი დღეს საბოლოოდ დამკვიდრდა ნატოს სახელმწიფოებში. აღსანიშნავია, რომ დასავლეთის ყველაზე მძლავრი სახელმწიფოები უკვე აღარც კი ცდილობენ შენიღმონ თავიანთი ზრახვები და აშკარად და ცინიკურად სრგუნავენ სხვა ხალხთან ებას. სწორედ ეს მოხდა საქართველოში. ბატონო პრეზიდენტო, რას წარმოადგენენ ეს ძალები? ესოდენ თავისუფლად რომ ერევიან უცხო სახელმწიფოთა საშინაო საქმეებში. კაცობრიობის მტრებს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, ისინი მიზნად ისახავენ ყველა სხვა ხალხის გენოციდს, პლანეტის მთელი მოსახლეობის ერთი განსაზღვრული ჯგუფის გამოკლებით. ეს ჯგუფი მჭიდროდ არის დაკავშირებული შეერთებულ შტატებსა და ევროპასთან და მთელი ძალით მიილტვის მსოფლიო ბატონობისკენ. ზოგადად მე მას ევროამერიკულ იმპერიალიზმს უწოდებდი. მთავარ დამკვირვებელ ძალას მასში წარმოადგენს შეერთებული შტატები. შეიძლება ითქვას, სახელმწიფო გადატრიალება საქართველოში იმართებოდა ოკეანის გადაღმიდან, შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ჯეიმს ბეიკერის პირადი მონაწილეობით და ბუში ლოცვა კურთხევით. ბეიკერმა პირდაპირ მოუწოდა პუტშისადმი საქართველოს ბანდიტურ ოპოზიციურ დაჯგუფებებს. ამერიკაში ჩინებულად იცოდნენ, რომ ოპოზიცია საქართველოში კრიმინალური მაფიისა და ყოფილი პატროკრატებისგან შედგებოდა. ბეიკერმა მკაფიოდ მიანიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ უჭერდა მხარს საქართველოში არსებულ რეჟიმს და არაფრით დაეხმარებოდა მას. სცენარი გადატრიალებისა, რომელიც შეერთებულმა შტატებმა მოაწყო საქართველოში, ადრე არაერთგზის გამოუყენებია ამ ქვეყანას პლანეტის სხვა რეგიონებში. ბატონო პრეზიდენტო, რით ვერ დაიმსახურა თქვენმა ხელისუფლებამ დასავლეთის კეთილგანწყობა? ჩვენ მივესწრაფოდით დამოუკიდებელი პოლიტიკის გატარებას. არ დავემორჩილეთ დასავლური სახელმწიფოების დიქტატს. არ ვიქეცით მათი ინტერესების მსახურად. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენ არ დავუშვით, რომ საქართველო დასავლეთის კოლონიად ქცეულიყო. დასავლეთს კი მხოლოდ ისეთი ხელისუფლება აძლევდა ხელს, რომელიც უსიტყვოდ აღასრულებდა მისნებას. ეს იქცა ერთ-ერთ მიზეზად სამხედრო გადატრიალებისა და ხელისუფლებაში ცენტრალური სადაზვერვო სამართველოს სრუ აგენტებისა და ევროამერიკული იმპერიალიზმის პირდაპირი აგენტების მოსვლისა. მაგრამ დასავლეთის წყრომას ჩვენს მიმართ კიდევ ერთი მიზეზი ჰქონდა. სახელმწიფოს სათავეში მოსულნი, ჩვენ ვესწრაფოდით ეროვნული კულტურის აღორძინებას, ხალხის შეკავშირებას, ეროვნული სულისკვეთებით, რათა მას მთელი სიღრმით გაეცნობიერებინა, რომ გაცილებით ძველი ისტორია აქვს, ვიდრე ბევრ ევროპელ ხალხს. ჩვენი პოლიტიკის ეს ეროვნული ორიენტაცია არიწოვდა სწორედ საერთო ევროპული სახლის მესვეურთა აღდაცებას, რადგან ოფიციალური დასავლეთი ებრძვის ყოველგვარ ეროვნულ მოძრაობას. მათი მიზანია გაანადგუროს ერისნება საერთოდ და შექმნას ერთიანი მსოფლიო კონგლომერატი, სათავეში მსოფლიო ხელისუფლებით. ძალები, რომელთაც ეკისრებათ მსოფლიო ხელისუფლების ბატონობის შემზადება, სხვა ქვეყნებს განიხილავენ მხოლოდ რესურსების თვალსაზრისით. მათი მიზანია ეს ქვეყნები თავიანთი ხალხებით, მთავრობებით, კულტურებით,
აქციონ უბრალო ტერიტორიად, სადაც მოსახლეობას დატოვებენ მხოლოდ მსოფლიო ელიტისთვის საჭირო რაოდენობით. ამასთან სრულიად დემორალიზებულს ზატყობს მისი ინტერესების სამსახურისადმი. ამზრახოთა განხორციელებას მხოლოდ ხალხთა ეროვნული თვითშეგნება და ეროვნული სახელმწიფოების შექმნა შეიძლება აღუდგეს წინ. ამიტომ ებრძვის დასავლეთი ეროვნულ მოძრაობებს, ამიტომ ცდილობს ეთნიკური კონფლიქტების გაჩაღებას და ომების პროვოცირებას. მაგალითად, იუგოსლავიაში მიმდინარე ომი მათი ნამოქმედარია. ეს შემთხვევით სტიქიურად აალებული კონფლიქტი კი არ არის, არამედ მიზანმიმართულად გაჩაღებული ომი, რომელშიც უნდა დაიფერფლოს ეროვნული იდეების მატარებელი ხალხი. დღესაც დასავლეთ იუგოსლავიის მოდელი დასავლეთიდან გადააქვს კავკასიაში. ხელოვნურად მწავდება ეროვნებათ შორისი დაძაბულობა. შემდგომში ხან აქ, ხან იქ. აფეთქებული ლოკალური კონფლიქტები დასავლეთს მისცემს საბაბს პირდაპირი სამხედრო ჩარევისთვის გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ძალთა სახით. სულ ახლახანს გაკეთდა განცხადება, რომ ნატო ქმნის სწრაფი რეაგირების ძალებს 100,000 კაცის შემადგენლობით, რომელიც შეერთვება მსოფლიოს ნებისმიერ რეგიონში მიმდინარე მოვლენებში. ფრიად საყურადღებოა, რომ ამასთან დაკავშირებით მოხსენიებული იქნა კავკასია და იუგოსლავია. ბატონო პრეზიდენტო, მაინც და მაინც რატომ ქნით ეროვნულ სახელმწიფოს? საერთოდ რაში გვჭირდება ადამიანებს ეროვნება თქვენი თვალსაზრისით? სწორედ ეროვნული თვითშეგნება აქცევს ადამიანს ადამიანად. ეროვნება არა აქვს ცხოველს. სარწმუნოება და ეროვნება ის ძირითადი თვისებებია, რომელიც ადამიანს სხვა სულიერისგან განასხვავებენ და მისთვის ამ განმასხვავებელი თვისების წარმოება უმძიმესი დანაშაულია ადამიანის წინაშე. დასაწყისში მისი როგორც პიროვნების დეგრადაციისა, დენაციონალიზაცია წინაპართა და წარსულის უარყოფა, ადამიანის სრული მოკვეთაა ეროვნული ფესვებისგან. კაცი ადამიანურ აზრს მხოლოდ თავისი ეროვნული კულტურის სიახში ინარჩუნებს. ამიტომ ადამიანის კულტურა განუყრელად არის დაკავშირებული მის ეროვნებასთან. იგი მშობლიური კულტურის მეშვეობით ეზიარება მსოფლიო ცივილიზაციას. ამდენად, დენაციონალიზაცია ადამიანისა და დენაციონალიზაცია ქვეყნისა წყვეტენ მათ კავშირებს დანარჩენ სამყაროსთან და დაუცველ სტოვებენ მსოფლიო მასშტაბით ორგანიზებული კოსმოპოლიტური ძალების წინაშე. ბატონო პრეზიდენტო, რით აიხსნება დასავლეთის ესოდენ გაზრდილი ინტერესი კავკასიის მიმართ? ეს რეგიონი ძალზედ მნიშვნელოვანია გეოპოლიტიკური თვალსაზრისით. კავკასიის მფლობელი ფლობს ახლო აღმოსავლეთსაც და აზიასაც. ეს სხვათა შორის მუდამ ესმოდათ დასავლეთის ქვეყნებს, რის გამოც ბრძოლა კავკასიისთვის უძველესი დროიდან მიმდინარეობდა, მათსა და რუსეთს შორის. წმინდა სამხედრო თვალსაზრისით კავკასია წარმოადგენს ხიდს დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის, რომელიც მეტად აუცილებელია ორივე მხარისთვის. რუსეთის კავკასია სოდითგანვე განიხილავდა როგორც მნიშვნელოვან გეოპოლიტიკურ პლაცდარმს, მაგრამ რუსეთი დღეს სუსტდება და ამიტომ დასავლეთი მიისრაფის ხელიდან გამოსტაცოს მას. ინიციატივა თავისი გავლენა გაავრცელოს ამ რეგიონში და ბოლოს და ბოლოს მოახდინოს მისი ოკუპაცია, მაგრამ ეს შეუძლებელია კავკასიის სრული ბალკანიზაციის გარეშე. საკმარისია, რომ რუსეთმა სცნოს მთის რესპუბლიკების დამოუკიდებლობა, რომ მათი სახით მყისივა შეიძენს ყველაზე ერთგულ მეგობარს, რადგან აქ მკაფიოდ განასხვავებენ ელცინსა და რუსეთის სახელმწიფოს, როგორც მფარველს დასავლური ექსპანსიისგან. ბატონო პრეზიდენტო, თავად თქვენ როგორ ეკიდებით რუსეთს? ძალიან კარგად. ვიმედოვნე, ფარსქვენა იგივებთ ელცინსა და რუსეთს. მართველები მიდიან და მოდიან, ქვეყანა კი რჩება. მე მიმაჩნია, რომ როლი, რომელსაც დღეს რუსეთი ასრულებს კავკასიაში, არ შეესაბამება მისსავე ინტერესებს და ოკეანის გადაღმიდან აქვს თავს მოხვეული. ჩემთვის არ არის უცხო პრორუსული განწყობა. მე მუდამ მივესწრაფოდი მჭიდრო კავშირებს რუსეთთან და ოცნებობდი საქართველოს ყოლო და ბუნებრივი მოკავშირე ამ თავისი დიდი აღმოსავლელი მეზობლის სახით. მაგრამ ეს არ აძლევდა ხელს დასავლურ სამყაროს და მის მორჩილ ხელისუფლებას რუსეთისა. ისინი განაგრძობენ ეთნიკური კონფლიქტების გაჩაღებას კავკასიაში. შედეგად ჩვენ დგავართ ამ კონფლიქტების დიდომში გადაზრდის სავსებით რეალური საფრთხის წინაშე. მე იმედი მაქვს კონფლიქტებში ჩართული ხალხების, პირველ რიგში რუსი ხალხის საღიაზრისა და გონიერებისა. ვიმედოვნებ, იგი შეიგნებს თუ ვინ და რა ინტერესების კარნახით უბიძგებს რუს ჯარისკაცებს ახალი კავკასიური ომის უფსკრულისაკენ. ამ ომში ვერც ერთი მხარე ვერ იქნება გამარჯვებული, მხოლოდ დასავლეთი მოითმობს ხელს ახალი ომის ალზე. მე მწამს ხალხთა სიბრძნისა და ეს უკანასკნელი რამაც უნდა გვიხსნა. ვაგზელებთ მაუწყებლობას ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი და დღევანდელ გადაცემას სრულად უთმობთ გუშინდელ ბედნიერების დღეს და ღმერთმა ქნას, რომ მართლაც აი ესეთი დღეები გაგვითენდეს ჩვენ და აი წარმოგიდგენიათ, ეხლა საქართველოში 3 მილიონი კაცი ცხოვრობს და 2 მილიონი ხო ნამდვილი ფეხბურთის გულშემატკივარია და როგორი იმითი რაღაცა ენერგიით ადგებოდა თითეული დღევანდელ დღეს, როდესაც აი ესეთი სტიმული რაღაცა გარკვეულწილად დოპინგი მიიღო, იმიტომ რომ აი საბჭოთა კავშირის პერიოდში დინამო რო წარმატებებს აღწევდა, დათვლილი ქონდა და გამოთვლილი, რომ როდესაც დინამო
იგებდა თამაშებს, შრომის უნარიანობა იზრდებოდა ქვეყანაში. და ეხლაც ესე არის, ეხლა აი როგორ ადამიანი, აი წარმოგიდგენიათ ეხლა რომ ესეთი ბედნიერებები არ ყოფილიყავით და რაღაცა ფედგვეთამაშა და ვერ გავსულიყავით, აი როგორი განწყობილებები გვექნებოდა და ამიტომ აი მართლა დასაფასებელია ეს ყველაფერი და ბევრს უკვირს ასევე ის რომ რაღაცა თამაშზე რატო იყო მთავრობის წარმომადგენელი ბჭო. ეხლა ყოველთვის ესე არის რომ ქვეყანა როდესაც ასეთ მასშტაბის ფორუმზე გადის იმ ქვეყნის ლიდერები არიან თავიანთ ნაკრებთან და გამონაკლისი რა თქმა უნდა არ საქართველო იყო. ისე რა კომენტარი გავაკეთო, წარმოუდგენელი ემოციებია ბიჭებთან ვიყავით, მიულოცეთა რა ვიცი, მართლა სასწაული ვაჩუქეს ბიჭებმა და ყველა საკუთრის მადლობაზე მეტი რა საოცრება რაც იბზოლეს ბოლომდე და გარდა ბზოლისა ნიჭი რო გვაქვს ქართველებს ვეღბრთის ნიჭი, ეს კიდევ ერთხელ დამტკიცდა და მადლობა მათ რა სასწაულია პირველი ევროპის ჩემპიონატია და პირველი ევროპის ჩემპიონატზე როცა ჯგუფიდან გადიხარ ეს არის მართლა საოცრება და კიდევ ერთხელ მადლობა ბიჭებს. პორტუგალიამ ბოლომდე იომა მიუხედავად იმისა რომ სატურნირო წრილი აძლევდა მოდუნების საშუალებით ბოლომდე იბრძოლეს ბოლომდე იომეს და ასეთი გუნდი დაამარცხეთ ეს კიდევ უფრო მეტად დასაფასებელია და ესპანეთანაც მოგებისთვის უნდა გავიდეთ. რა თქმა უნდა ყველა თამაში რთულია ევროპის ჩემპიონატზე, მაგრამ ესპანეთანაც დარწმუნებული ვარ ბიჭები მოგებისთვის გავლენ და დაარჩენ ნახოთ პორტუგალია და ყველაფერი შესაძლებელია. საოცრება იყო მართლა. მინდა სრულად საქართველოს მიულოცო ეს გამარჯვება. რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ყველა გულშემატკივარი, ყველა ის ადამიანი, ვისაც ჩვენი ქვეყნის წარმატება უხარია, ბიჭების წარმატება უხარია, დღეს არის უბედნიერესი, საოცარი ფეხბურთი აჩვენა ჩვენმა ეროვნულმა ნაკრებმა, გული სული ჩადეს, ძალიან მაგრათი თამაშეს, მინდა ქართულ გულშემატკივარს მადლობა უთხრა, გომაგობისთვის, მხარდაჭერისთვის და ულოცავ სრულად საქართველოს, წინ კიდევ ბევრი გამარჯვებები გველოდება. ცება არის მართლა და მინდა ყველას მოგილოცოთ თქვენ განსაკუთრებით გულშემატკივრებს აქ ხო საოცრება ხდება მართლა და ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან ამაყი ვარ რომ აი ესეთი გუნდი ყავს ძალიან საქართველოს გილოცავ წარმოუდგენელი დღებია და აუ გზელდება ეს ყველაფერი და დარწმუნებული ვარ კიდევ ისიამოვნეთ იმიტომ რომ მართლა საოცრებაა ბიჭები რასაც აჩვენებენ წარმოუდგენელია სიტყვებითაც ვერ აღნიშნავ თუნდა ნახოთ გასახდეში რა ხდება და ძალიან ბედნიერები ვართ ბედნიერები და ამაყები რომ მოვესწარით ამ დღეს, რომ ერთი ევროპის ჩემპიონატზე ვართ, ამაყები ჩვენი ქვეყნის დროშით და ეს ყველაფერი ისტორია გრძელდება. ემოციებზე საუბარი. დიახ, მეგობრებო, ეხა ეს იყო მართლაც დიდი წარმატება ჩვენი გუნდისთვის და ესე იგი, ყველა გამოეხმაურა ამას, დიდი თუ პატარა, ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის კომენტარი ნახე თქვენ, ქალაქის მერის, პრემიერ-მინისტრის და ეს ყველაფერი დაიწყო ماشي, როდესაც ჩვენ გვიგემეთ ძალიან ისეთი დასანანი მარცხი თურქებთან. აი პირადად მე აი თურქეთთან მარცხის შემდგომ უკვე შანსებს ჩვენი ნაკრების გასვლისა ცოტა სკეპტიკურად უყურებდი, იმიტომ რომ ჩვენ ასაღები ქულა უნდა აგვეღოთ თურქეთთან და აქედან გამომდინარე ხა პორტუგალიასთან გამარჯვებას და ჩეხებთან წარმატებულ თამაშს ნაკლებად ელოდა, იმიტომ რომ ყველა ფიქრობდა რომ აი თურქეთთან მოვიგებთ, აი ჩეხებთან ფრეს თუ ვითამაშებთ და პორტუგალიასთან უკვე აა წაგების შემთხვევაშიც გავდიოდით 4 ქულით. და აი თურქეთის წარუმატებლობამ ბევრი გული დაწყვიტა და ერთ-ერთი აი იყო გივი სიხარულიძე, რომელმაც აი ძალიან ისეთი ენაბოსტრებულად შეაფასა ეს თამაში და გაჩვენეს. გუშინელი ფეხბურთი შემდეგ თურქეთმა უნდა აიღოს და ფეხბურთს თავი დაანებოს, შვილებს მიცავარ. რატო კაცო? შემეთხვევითი მოგება იყო ეგა. ჩვენები იყვნენ ეს მილიონ ნახე, ვის 3 მილიონი ვართ, რას ვაწყვილებთ ჩვენ საკუთარ თავს? ნახევარზე მეტი სომხებია ქართველებად გადაკეთებული. და სომეხი რომ ქართველად გადაკეთება უფრო უარესად ესწრება ქართველი ვიდრე ნახ სომეხს ვაჟკაც რომელმაც არ დათმო თავის გვარი და სახელი და ღირსეულად აწარებს სომხის სახელს. მილიონ ნახევარიც არა ვარ ჩვენ ამ ქვეყანაზე და მილიონ ნახევრიანა ერმა ამ რაინდმა ბიჭებმა ლომების ბოკერებმა ესე იგი 86 მილიონენი ქვეყანა დააჭოქეს გუშინ შემთხვევით მოიგეს სუ შემთხვევით. რატო ბატონგივი, ცუდი საგოლე მომენტები და ცუდი გოლები არ გაუგეთ? კარგი, არ გინდა მეთქი ახლა. ოთხის ერთი წუთი. პატარა ქვეყანა ვარ და ერთი წუთი თურქეთის ქვეყანა რომელსაც მილიარდებს ხარჯავენ ცენტრალის ჩამოიყვანს. ჩვენ ერთი უპატრონო ქვეყანა, ჩვენ ხო უპატრონების ქვეყანა ვართ იმ თავიდან ბოლომდე. ჩვენი პატრონი არავინ არ არის და ჩვენმა ქვეყანამ ამ რომებმა
ლომის ბოკვერემა და დაუტირეს. შემთხვევით ვერ გავიდა. ამიტომ მოდიოდა მაგარი წვიმა. ღმერთმა იტირა გუშინდელი ჩვენი წაგება. ეხლა იცით რა შეესაქმე აი გუშინდელ წარმატებას, რა თქმა უნდა, ახლა დიდი ემოციები და განსაკუთრებული ემოციები რა თქმა უნდა იყო ჩვენი ნაკრების გასახდელში და მინდა განახოთ ის კადრები, რომელიც ასახავს იქ რა ხდებოდა. ცი კარგი იქნება თუ კი რომელიმე კომპოზიტორი აი დინამოს ზე ძალიან ბევრი კარგი სიმღერაა და კარგ რაღაცა მელოდიურ სიმღერას შექმნის ისეც რომელსაც იმღერებს მთელი ქართველი ხალხი. ეხა რაღაცა რეპის სტილში იქნება რაღაცა სიმღერები რომელსაც ვერავინ ვერ იმღერებს და ჩვენ ბიჭებმა ნამდვილად დაიმსახურეს ის რომ შეიქმნას ისეთი კარგი მელოდია რომელიც იქნება ყველასთვის სამღერლად ადვილი. აი თუნდაც ახლა ის მელოდია, რომელსაც ჩვენ ღერით იმ სტადიონზე, რომ ზღაპრის ბოლო კეთილია, ეს როდი შეიქმნა? ადრე შეიქმნა, ყო იმ ბნელ ეპოქაში შეიქმნა და რა ვიცი, რო კითხო, მაშინ არაფერი არ კეთდებოდა ეროვნული და ყველაფერი კარგი სიმღერა, ფილმი, ყველაფერი მაგ დროს იქნა. ერთადერთი გამონათება ეხლა აი ყველაფრიდან არის ამ ჩვენი ბიჭების წარმატება, რომ აი ამ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველი გამონათება. კი, რაგბისტებაც მიაღწიეს წარმატება, კალათბურთელებიც გავიდნენ ფინალურ ეტაპზე, წყალბურთელებიც გავიდნენ და რა ვიცი, სხვა საკითხი, მაგრამ ფეხბურთი არის მასობრივი სპორტი და ფეხბურთი აერთიანებს მთელ ქვეყანას. ეხლა რაგბისტების წარმატებას და კალათბურთელების წარმატებას ესეთი სიხარული არ ქონია, მიუხედავად იმისა, რომ არ ვაკლინებ ამ ბიჭებს და ჩვენ გვყავს ძიუდოისტები, ბოქსიორები, მოჭიდავეები, რამდენი ოლიმპიური ჩემპიონები გახდნენ, მაგრამ აი ეს არის სპორტის სახეობა, რომელსაც შეუძლია ქალაქი ქვეყანა გადაიყვანოს ჭუიდან. ამით მე მინდა დაგემშვიდობო ზურფას ტელემაყურებლებო, დღევანდელი დღისთვის განკუთვნილი დღე დრო ამოიწურა, მეც დიდი ემოციების ქვეშ ვარ, სიმართლე რომ გითხრა, ძალიან მიჭირს ამ გადაცემის წაყვანა, იმიტომ რომ გუშინდელი დღე თქვენთან ერთად მეც გავათენე და იმედი მაქვს, რომ აი ესეთი სიხარული, ესეთი წარმატება კიდევ წინგველის და ჩვენი ზღაპარიც გაგრძელდება და 30-შიც ჩვენ ღმერთის წყალობით კიდევ ერთი ბედნიერი დღე გველის. კარგად იყავით, ნახვამდის, შეხვდებით ხვალ ერთმანეთს საღამოს 9 საათზე.